American Trademark Pictures-ი წარმოგიდგენთ. ჩვენი წელთაღრიცხვი 70 წელს, რომაელთა ლეგიონებმა იერუსალიმი გადაბუგეს. ისრაელის ხალხმა მომდევნო 2000 წელი გადასახლებაში გაატარა. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ისინი შინ დაბრუნდნენ. მეოცე საუკუნეში ისრაელის ხელახალ დაბადებასა და გადარჩენას სასწაულს უწოდებენ. მათ, ვინც ამ პროცესებში მონაწილეობდნენ, სასწაულის მაგალითად საკუთარი ცხოვრება მოჰყავთ. მე გამომძიებელი ჟურნალისტი მაილ გრინსპენი ვარ. ეს ფილმი იმ ადამიანთა ამბებს მოგიყვებათ. ისრაელი, გადარჩენის სასწაული. წელი. მაიკლ გრინსმენთან ერთად. კომპოზიტორი დევიდ აივი. ოპერატორი ილან ნახუმი. პროდიუსერი უილიამ პოლ მაკეი. სცენარის ავტორი და რეჟისორი ტომ აივი. ისრაელში სასწაულის ზებნისას ხანდახან მგონია, რომ ჭეშმარიტებას ვეძებ. ის, რასაც მავანი გამართლებად მიიჩნევს, სხვისთვის ღვთისაგან მოვლენილი სასწაულია. ვინაა მართალი? ერთმა ისტორიკოსმა მიამბო: ღმერთი, რომ სასწაულს ახდენ, შენინებაა და იჯერებ თუ არაო. ზოგი ამბავი უფრო მეტია, ვიდრე გამართლება. ასეთი ამბები სანგჯერა ან არა. მესამე ვარიანტი არ არსებობს. დღეს იერუსალიმში არმიის ყოფილ მეთაურს ხვდები. მან ერთი ისტორია უნდა მიემბოს, რომელიც 1967 წლის 6-დღიან ომში მოხდა. 1967 წლის ივნისი. ომს, რომელიც 6 დღის განმავლობაში მიმდინარეობდა, სასწაულს უწოდებენ. ზოგიერთი საზრით, ეს იყო დაგეგმვის, მომზადებისა და ბრძოლაში გამოჩენილი სიმამაცის დემონსტრაცია. 1967 წლის ომი მეტისმეტად უთანასწორო გახლდათ. 1956 წელს სინაის ნახევარკუნძულზე ისრაელს მეზობლებთან მორიგი კონფლიქტი შეემთხვა. მან კვლავ გაიმარჯვა. 1956 წლის ომიდან 10 წელმა განვლო და უდაბნოს თავზე ისევ შავი ღრუბელი შეიყარა. მთელი 1956 წლის განმავლობაში იორდანია და სირია ისრაელის სასაზღვრო რაიონებში ვითარებას ამწვავებდნენ. 1967 წლის 15 მაის ეგვიპტელთა ძალები სინაის ნახევარკუნძულზე შევიდნენ. სამი დღის შემდეგ ეგვიპტემ ისრაელის საზღვრიდან გაეროს სამშვიდობო ძალები გააძევა. ოთხი დღის შემდეგ ებრაულ გემებს ტირანის სრუტე გადაუკეტეს. 25 მაის სირიის, იორდანიის, ერაყისა და საუდის არაბეთის არმიები ისრაელის საზღვრებს მიუახლოვდნენ. ეგვიპტის პრეზიდენტმა ნასერმა განაცხადა, რომ მათი უპირველესი ამოცანა ისრაელის განადგურება იყო. ამ ამოცანის გასახორციელებლად 6 ქვეყნის არმიამ 500 000 გაწვრთნილი ჯარისკაცი, 3000-ზე მეტი ტანკი და 1000 რეაქტიული თვითმფრინავი გამოიყვანა. ისინი ებრაელთა სახელმწიფოზე თავდასასხმელად მზად იყვნენ. ჯარების გადაადგილებისა და თავიანთი განზრახვის შენიღბვა არავის უცდია. ბევრი საზრდი ისრაელი პირველი ტყვის გავარდნამდე უკვე განწირული იყო. ქვეყნის პრემიერ-მინისტრი ლევი ეშკოლი და მისი მთავრობა საიდუმლოდ შეთანხმდა, რომ მხოლოდ პრევენციულ დარტყმებს შეეძლო ებრაული სახელმწიფოს გადარჩენა. 1967 წლის 5 ივნისს ისრაელის საჰაერო ძალებმა ეგვიპტელთა აეროდრომები დაბომბა. ერთდღეში ებრაელებმა 291 ეგვიპტური თვითმფრინავი გაანადგურეს. პრემიერ-მინისტრმა ეშკოლმა იორდანიის მეფე ჰუსეინს თხოვა, არ ჩარეულიყო ამ ომში. მან თხოვნას თელ-ავივისა და იერუსალიმის საარტილერიო დაბომბვით უპასუხა.
Երուսաղեմის გათავისუფლების მოსურნეთა შორის ახალგაზრდა მეთაური დავიდ იანივიც იყო. დავიდ, რა საკეთებით აქ 1967 წელს? ვეძებდით კიდევ ერთ შემოვლით გზას, რათა ძველ ქალაქში ტანკების შემოგვეყვანა. ოპერაციაში უმთავრესად ქვეითი ჯარი და მედესანტები მონაწილეობდნენ, მაგრამ ყოველი შემთხვევისთვის გვინდოდა ისეთი გზის პოვნა, რომელზეც ტანკები გაივლიდა. სადაზვერო ჯგუფი გორაკისკენ გაემართა. დაბლა ვიყურებოდით, გზები საკმაოდ ფართო იყო. ტანკებს აქ თავისუფლად შეეძლოთ გავლა. ძველ ქალაქთან გზა ისე ვიწროვდებოდა. იანივ, შევისმენოთ. ერთი წუთი გავჩერდეთ. თუ ასე ვიარეთ დაზვერვას, ომის დამთავრებამდე ვერ მორჩებით. არაუშავს, დავით, ქალაქი ერთად გაიქცევა, თანაც მეეჭვება ომი ამ საღამოს დამთავრდეს. კარგი, იმედია ჩვენი იორდანელი ბიძაშვილებიც ასე ფიქრობენ. მართლა გონია, რომ ისინი აქ ტანკებს შემოიყვანენ? არა, მაგრამ რომ შემოიყვანონ? ჩკარა, დაიმალეთ. იორდანელები მოდიან, ჩკარა. არ ეცოდინებათ, რომ აქ ვართ. რა მნიშვნელობა აქვს? ბევრნი არიან. ერთი ასეული მაინც. შეიძლება მეტი. დავიმალოთ, იქნებ ვერ შეგომჩნიონ. არჩევანი არ გვაქვს. ბრძოლისათვის საკმარისი ტყვია წამალი არ გაგვაჩნია. რომ სქონდეს, მაინც დავხოცავენ. დაგვატყობებენ და ჩვენ სურათებსა და ჩანაწერებს შეიგდებენ ხელში. ლიორ, დიახ, ყუმბარათან გაქვს? დიახ, სარ. თუ მოგვიახლოვდნენ, ყუმბარა ესროლე. გაანადგურე ფოტოაპარატი და ყველა ჩანაწერი, რომელიც გავაკეთეთ. გასაგებია. შენს გაიგონე ისხაკ? დიახ. ბოლოს გორაკზე შენიშნეს. მეც იქით ვიყურები. ხედა, ვიქ არიან. ორას მეტრზე რომ მოგვიახლოვდნენ, შეჩერდნენ. მერე უეცრად ჩიშმა შეიპყროთ, ყვირილი მორთეს. ყვიროდნენ. რა მოხდა? რა არის? აბუ იბრაჰიმი ჩვენებურად მამა აბრაამს ნიშნავს. ვერაფერი გავიგეთ, ვიფიქრეთ, ეტყობა სხვა არაბი დაინახეს, რომელსაც იბრაჰიმი ჰქვია. იბრაჰიმი გავრცელებული სახელი იყო. გარბიან, ხედავთ? გარბიან, დაინახეთ? ხედავთ, მირბიან. დაინახეთ. ეს აუხსნელი მოვლენა იყო. თუმცა მერე გავიგეთ, რომ იორდანელთა იმ რაზმინდან ერთი ჯარისკაცი შეიპყრეს. სიმართლეს ვამბობ, ავიხედეთ და აბრაამი დავინახეთ. მის უკან კი ანგელოზები იდგნენ და ხელში ვეებახმლები ეჭირათ. თავიდან ისინი ვჭარბობდნენ, მერე იფიქრეს ებრაელები უფრო მეტნი არიანო და გაიქცნენ. როდესაც ეს ამბავი გიამბეს, არ გაგიგვირდათ? გონი ძალიან უჩვეულო ამბავია. ნამდვილი ათეისტი ვიყავი. ამიტომაც ამ ამბისთვის რელიგიური თვალსაზრისით არ შემიხედავს. არც ის მიფიქრია სასწაულია მეთქი. უბრალოდ გამიხარდა, რომ გადავრჩი. მოგვიანებით ამ ამბავზე რაც უფრო მეც ფიქრობდი, ვწმუნდებოდი, რომ ღმერთის ხელიერია. რა რეაქცია აქვს ხალხს, როდესაც ეუბნებით, რომ სასწაული იხილეთ? უნდა გვახსოვდეს, რომ ხალხის უმეტესობა რელიგიური არ არის. ისრაელის საზოგადოების მხოლოდ მცირე ნაწილია რელიგიური. როცა საზღვაო ქვეითებს ამ ამბავს უყვები, გპასუხობენ: დიახ, დიახ, მაგრამ რაც უფრო ბევრს ფიქრობ და რაც უფრო მეტ ადამიანს უყვები, სულ უფრო მეტად ვრწმუნდები, რომ ნამდვილი სასწაული გადამხდა.
რა განსხვავება ადამიანის მონდომებასა და სასწაულს შორის? თქვენი აზრით, რა არის სასწაული? თუ გჯერათ, მაშინ აღარც განმარტებაა საჭირო. თუ გჯერათ, რომ არსებობს ზებუნებრივი ძალა, რასაც მე ღვთაებრივ ძალას ღმერთს უწოდებ, ზედმეტი კითხვები აღარ დაგებადებათ. კითხვების დასმა აღარაა საჭირო, რადგან ღმერთის უსიტყვოდ გჯერათ. ისრაელის არმიის მუზეუმი, თელავივი. არიელ იცხაკი, ცნობილი ებრაელის სამხედრო ისტორიკოსი. არიელ მესმის დაუჯერებელი ამბები ბრძოლების შესახებ, რომელშიც ებრაელებს წესითა და რიგით უნდა წაეგოთ, მაგრამ გაიმარჯვეს. ზოგიერთ შემთხვევაში ნამდვილად გაგვიმართლა. გამართლება კი ომში ისევე აუცილებელია, როგორც სხვა საქმეში. ზოგჯერ საქმე გვაქვს პროფესიონალიზმთან, ზოგჯერ კი ისეთ ამბებსაც ვაწყდებით, რომელთა 30% მაინც ნამდვილი სასწაულია. შეგიძლიათ კონკრეტული ამბავი მიამბოთ? ეგუსდღიანი ომის მიწურულს ერთ-ერთი ეგვიპტური დივიზია შინისაკენ მიემართებოდა. დივიზიას გენერალ-მაიორი იაკუთი მეთაურობდა. მას ორი ქვეითი ბრიგადა, ორი სატანკო ბატალიონი და 72 ქვემეხი ჰქონდა. ეგვიპტელებს გზად ერთი ებრაული ტანკი გადაეყარათ, რომელიც ქვიშაში ჩაფლულიყო. ამ ტანკს ლეიტენანტი ოვადია მეთაურობდა. ესე იგი, ებრაული ტანკი სრულიად მარტო იდგა? დიახ, სრულიად მარტო. ებრაელმა ჯარისკაცებმა ეგვიპტელთა კოლონა დაინახეს. ის აღმოსავლეთიდან დასავლეთისაკენ მიემართებოდა. ებრაელებმა ცეცხლი გახსნეს და ორი გასროლით ორი ეგვიპტური ტანკი გაანადგურეს. გაჩაღდა ბრძოლა, რომელიც თითქმის მთელი ღამე გაგრძელდა. 5-6 საათის შემდეგ ლეიტენანტმა ოვადიამ ეგვიპტელი გენერალი დაინახა. ის მისკენ თეთრი დროშით მიემართებოდა. როდესაც მიუახლოვდა, მას წყალი მიაწოდეს. მან თქვა: მე ეგვიპტური დივიზიის მეთაური გენერალ ლეიტენანტი იაკუთი ვარო. მინდა დაგნებდეთ. გთხოვთ, თქვენი ბრიგადის მეთაურთან მიმიყვანეთო. ოვადია მიუგო: აქ არანაირი ბრიგადა არ დგას. მე მხოლოდ ერთი ტანკი მაქვს. თქვენ ცრუობთ, შეუძლებელია. მე მთელი ღამე 20-30 ებრაულ ტანკს ვებრძოდი. მიუგო გენერალმა. ოვადია მოპასუხა: ცირფასო გენერალო, მე მარტო ვარ, ნახეთ, სრულიად მარტო ამ უდაბნოში. გენერალ მარ დაიჯერა: სად არიან სხვა ტანკები? შუა უდაბნოში გაჩერდნენ? ბოლოს ის ეთლიტის სამხედრო ტყვეთა ბანაკში წაიყვანეს. ომი რომ დამთავრდა, ეთლიტში ჩავედი და გენერალს შევხვდი. ის ამბავი ვუამბე. მან კი მიპასუხა: თქვენს ლეიტენანტ ოვადიას ვიცრუობთ, სადამალეთ ტანკების მთელი ბატალიონი. მან არ დაგვიჯერა, ეს ნამდვილი სასწაული იყო. იერუსალემი, 1967 წლის 7 ივნისი. ბევრისათვის 1967 წლის ეგვიპტური ომი იერუსალიმისთვის ბრძოლაა. იერუსალემი ებრაელთა ისტორიაში ყველაზე წმინდა ადგილია. ბრძოლა მისი კონტროლისათვის დაუნდობელი და რთული იყო. როდესაც ომის სასწორი ებრაელთა მხარეც გადაიხარა, საერთაშორისო საზოგადოებამ ისრაელს მოსთხოვა იერუსალემი არ დაეპყრო. შიშობდნენ, რომ მუსულმანური სამყარო შურს იზიებდა. მაგრამ ისრაელისა და ამ ქალაქის საერთო ისტორიის მიჩქმალვა შეუძლებელი გახდათ. ებრაელები ყველაზე დიდი შემართებით სწორედ იერუსალიმისთვის იბრძოდნენ. ისრაელმა მისი განადგურების მოსურნე მტერს საგადრესი პასუხი გასცა. ერთი ჯარისკაცი, რომელიც იერუსალიმის გასათავისუფლებლად იბრძოდა, ომის გმირი გახდა. იორამ ზამუში, ახალგაზრდა მედესანტე იყო. მას ტაძრის მთის დაპყრობა დაავალეს. მე მას ტაძრის დასავლეთის კედელთან შევხვდი. იორამ, როდესაც შეიტყვით, რომ თქვენი რაზმი ძველ ქალაქში უნდა შეჭრილიყო, რა გრძნობა დაგეუფლათ? მე ალბათ ცხვებზე მეტად მსურდა ამ ქალაქში შემოსვლა. იერუსალიმის გათავისუფლებაში ჩემი მონაწილეობა სიმბოლური იყო. გამახსენდა მშობლები, ბებიები და ბაბუები, რომლებიც აუშვიცში გაგზავნეს. მე მათ ყველაზე დიდ ოცნებას უსრულებ,
Մե դա չեմ սանամեր դուրլոս կոնդա գանստարոմ իստորիաս վեխեբոդիտ, ուպրո մետից իստորիաս կնիդիտ, ձվել կալակշի շեմ ոսպալ բատադվիլի արևա։ Իորդան է լեպի, մոմզադ է բուլնի դակուպնեն։ Սանամ կալակշի շեմի ջրեբոդիտ զինաղամես ոտ� Ձիմեր զոլագայի մարդա, ռազմիս մեզ ամետի դավ կարգետ, ոտխմուծ դշվիտի ճարիսկացի դայի ղոբադա ասոբիտ դայի ճրա։ Պրտխիլատ, իմոցրավ է։ Կալակի միտո է բուլս գավդա, ոլ գան սնայբեր է բիպնեն չասապրե բուլնի։ Գոտ է բիսկետիլի սագեն գզատմ ծոանը կարի ունդակակ ուելո։ Կարի դակետիլի դակուտա։ Ուծը պերթի առաբիկացի գամոչնդա։ Իս սեպրա ուլատ լաբարագովդա։ Մոգ է սալմադագույթ խարոմց մինդա կալակշիմ շիտո բասուրդա։ Կմավլուպ։ Ազրիս կատելթան վիտեքիտ, ծոտան էվի գավիտ, ռամդենի մեծ ոտից գանման լոբաշի, Սամարիս է բուրիսի չումե իտգա, սրոլա շեցգլա, լոցու լոբդիտ, իսի նիսկի, վինց մործ մոմի արելու, ոլած գմինդու դա իմ ծոչի, է Չույն գոլաթավովի սեպրել տատեսպանը բիբի գավիտ, իմատ գիլաս շեմ թխովիտ արմով խոտրել ուարդ։ Նաց խոտի արմիս կոմունիկ է դան, տածրիս մտաչյենի է, աթաս խրաս սամոցտաշվիդից լիշվիդի իմնիսի իտգա, Հելի էրիզ է իմ ոպտա, Սոպլիոս խոլամործ մուն էբրայելի դա Քրիստիանի սիխարուլի սագանտիրոդա, ռատգան խմերտմա մատի ոտ սավուգունովանի վետրեպաշե իսմինա։ Մլոցուլթը շորի սիղոերթիկ ացիրոմոսած զղմեր� Ezra, ատասխրաս որմուս դարված ասկեն իսրայելիս արմի իսջարիցկացի խավիտ է իսրայելիս դա մուգի դեպլովիս պիսի բրձոդիտ։ Դիեղ, մուգի գեվիտ ռամող տամաշին։ Գվիտ խրեսրոմ ձոելի կալակիս կասատավիս ուպլեպլավ մի
Ნელი ღამე იყო. წყდიაში ბომბების აფეთქებასა და ცეცხლის ბურთებს ხედავდით. ყველგან აფეთქების ხმა ისმოდა. ბომბები სულ უფრო ახლოს სვიოდა. იმ ადგილთან, სადაც ვისხედით. მოემზადეთ, შეტევის დრო ახლოვდება. თავს გაუფრთხილდით, სნაიპერები ხართ. ჩაფხუტები დაიხურეთ და ყვედები შეიკარეთ. ჩაიცუცხეთ და ჩანთები შეამოწმეთ, რომ არაფერი დაგჭირდეთ. ასეულს თუ მოსხდით, მადლობას მეტყვით. გასაგებია? დიახ, სერ. წარმატებას გისურვებთ. თითქოს თავში საშინელი ძალი ჩამარტყეს. ღრმაჭრილობიდან სისხლი წამსკდა. ვინ დაიჭრა? კარგად ხართ? ყველა გადარჩა? ექიმო დაჭრილი ვარ. მიშველეთ, ვინ არის დაჭრილი? მივხვდი, რომ მარჯვენა თვალით ვერაფერს ხედავდი. საკაცე მოიტანეთ. საკაცე დროზე. საოპერაციოში შემიყვანეს. ოპერაცია მთელი დღე გაგრძელდა, დილიდან საღამომდე. თავის ქალა გამიბურღეს, რომ ჭრილობა ძვლების ნამსხვრევებისგან გაეწმინდათ. მე რა გავიგე, რომ არა მხოლოდ ძვლები, არამედ დაზიანებული ტვინის ნაწილებიც ამოუღიათ. ვიფიქრე, რომ დასასრული მოახლოვდა. სიგდულ სიცოცხლის მიჯნაზე ვიდექი. უეცრად კანკალი ამივარდა. ვიგრძენი, რომ ღმერთს ხედავდი. ვერ აგიწერთ, რა ვნახე. ამ შემთხვევაში სიტყვები უძლურია. ის ჩემს ლოცვას ელოდებოდა. გავიფიქრე. აღარ ვალოდნებ მას. ხომ ისედაც უთვალავი საქმე აქვს მეთქი. რა უნდა მეთხოვა? სიცოცხლე მინდოდა. ფუტხარი. ღმერთო, ჩემი სიცოცხლე შენს ხელშია. შენ გადაწყვიტე. და თუ შემიძლია რაიმე გთხოვო, გთხო, გამაგონე სიტყვები, რომ იერუსალიმი გათავისუფლებულია. გაიგეთ ახალი ამბავი. ჩვენს ჯარისკაცებს იერუსალიმი უნდა აიღოთ. მთავრობამ კი ცეცხლის შეწყვეტის ბრძანება გასცა. ძველი ქალაქი არ გაუთავისუფლებიათ? არა. ვერ წარმოიდგენთ, რა ტკივილი ვიგრძენი. ცოტა ხანში საავადმყოფოდან გავეწერე. სიკვდილს სასწაულებრივად გადავურჩი. დავოჯახდი, შვილები მეყოლა. თუმცა მთელი ამ ხნის განმავლობაში კედლის აქეთა მხარეს ცხოვრობდი. მეფე სოლომონივით, რომელიც ღმერთს დალოცვას კი არ სთხოვდა, არამედ სიბრძნეს ხალხის მსახურებისათვის, ეზრას მხოლოდ იერუსალიმისთვის ლოცულობდა. ღმერთს კი მისი ლოცვა არ ესმოდა. ფიქრობდი, რისთვის მოვიტეხე ხელი? რატომ დაიღუპნენ ჩვენი ბიჭები? მაგრამ იქნებ ამ ლოცვის შედეგი იყო, რომ 19 წლის შემდეგ მოხდა ექვსდღიანი ომი და გავიგონე სანატრელი ამბავი. იერუსალიმი გათავისუფლებულია. ტაძრის მთა ჩვენს ხელთ არის. როდესაც იერუსალიმი გაათავისუფლეს, რა იგრძენით? 19 წლის წინანდელი ლოცვა ხომ არ გახსენებიათ? ისეთი სიხარული ვიგრძენი, რომელსაც ვერაფერ შევადრი. ყვიროდი, შიმბრუნდები მეთქი. შიმბრუნდები მეთქი. ლამის იყო, ამფტარი ყავიდა, საგულში ჩამეკრა. თქვენ ფიქრობთ, რომ ღმერთმა თქვენი ლოცვა შეისმინა? არა მხოლოდ ჩემი, დარწმუნებული ვარ, ამისთვის ბევრი ადამიანი ლოცულობდა. მე ებრაელი ვარ, მაგრამ ღმერთის არ მწამს. მაგრამ აქ რომ მდგავარ, მეც უცნაური მღელვარება მიპყრობს. რატომ სიამოვნებს ამ ადგილას ყოფნა?
Ak ham ქვეყთან, ჩვენი დიდი ბაბუების მემკვიდრეობასთან ყველაზე უკეთ გრძნობ, რას ნიშნავს გერკვას ებრაელი, იმის მიუხედავად გწამს ღმერთის თუ არა. Ebraelebi agar daushoben rom es adgili kidev ertkhal tsaartvan. Ara marto imitom rom agavroba ebreelta istoriisa da memkvidroobis natsilia. Ara met imitomats rom Ezra Yachims, Ioram's, Davids da sva mamas jariskatseps ak tqvilat ar ubrzoliat. Imitomats rom mortmundeebma godebis kedeltan ilotson. Kholo mat vins jer kidev sastsauls daezebs mshvidat ganagzon dzieba. Ფილმი გახმოვანებულია ტელეკომპანია საქართველოს მიერ. American Trademark Pictures-ი წარმოგიდგენთ. ჩვენი წელთაღრიცხვის 70 წელს რომაელთა ლეგიონებმა იერუსალიმი დაიპყრეს და გადაბუგეს. ისრაელის ხალხმა მომდევნო 2000 წელი გადასახლებაში გაატარა. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ისინი შინ დაბრუნდნენ. მეოცე საუკუნეში ისრაელის ხალხალ დაბადებასა და გადარჩენას სასწაულს უწოდებენ. მათ ვინც ამ პროცესებში მონაწილეობდნენ, სასწაულის მაგალითად საკუთარი ცხოვრება მოჰყავთ. მე გამომძიებელი ჟურნალისტი მაიკლ გრინსპენი ვარ. ეს ფილმი იმ ადამიანთა ამბებს მოგიყვებათ. ისრაელი, გადარჩენის სასწაული. მეომარი სახელად კაჰალანი. მაიკლ გრინსპენთან ერთად. კომპოზიტორი დევიდ აივი. ოპერატორი ილან ნახუმი. პროდიუსერი უილიამ პოლ მაკეი. სცენარის ავტორი და რეჟისორი ტომ აივი. დღე უშუალო დაიწყო. ასეთი მდუმარება წლის მხოლოდ ერთ დღეს ისადგურებს ხოლმე. ებრაელები უდიდეს დღესასწაულს იომ კიპურზე იმობდნენ. კანონის თანახმად ამ დღეს არავინ მუშაობს. არ დადიან მატარებლები, არც ავტობუსები და არც ტაქსები, დაკეტილია მაღაზიები. არ მოუწყებლოს ტელევიზია და რადიო. ქუჩებში სიჩუმეა. ებრაელი ხალხი ისვენებს და ლოცულობს. იომ კიპური ფიქრის, ლოცვის, მონანიებისა და შერიგების დღეა. ბიბლიის თანახმად იომ კიპურისას მღვდელმთავარ იერუსალიმის წმინდათა წმინდა ტაძარში მიდიოდა და ღმერთს ხალხისათვის ცოდვა შენდობას თხოვდა. მაგრამ ეს არ იყო ჩვეულებრივი იომ კიპური. 1973 წლის 6 ოქტომბერი იდგა.
Զուստად 14 საათზე 10000-იანი ეგვიპტურმა არმიამ ისრაელის სამხრეთის საზღვარი გადალახა. ამავდროულად სირიელთა 1000 ტანკისგან შემდგარმა არმადამ გოლანის მაღლობი გადაიარა და ისრაელს ჩრდილოეთიდან შეუტია. ამ დროს ებრაელთა მთელი ჯარი დემობილიზებული იყო. ზოგი შინიმყოფებოდა ზოგი სინაგოგაში. ისრაელს სრული განადგურების საფრთხე დაემუქრა. Რამდენიმე კვირით ადრე პრემიერ-მინისტრმა გოლდა მეიერმა არათ შეაგდო გაფრთხილება მოსალოდნელი თავდასხმის შესახებ. ისრაელის თავდაცვის მინისტრი მოშე დაიანი არწმუნებდა მას, რომ 1967 წლის ელვისებური გამარჯვების შემდეგ ისრაელში შეჭრას ვეღარავინ გაბედავდა. პრემიერს საფრთხის თავიდან ასაცილებლად არაფერი უღონია. ეგვიპტის არმია ჩრდილოეთით იერუსალიმისაკენ მიემართებოდა. სირიის უზარმაზარი სატანკო არმადა კი გოლანის მაღლობის გავლით თელავივისკენ. მათი შეჩერება არავის შეეძლო. სირიელებს რომ თელავივამდე მიეღწიათ, ისრაელის მთელი ინდუსტრიული და ეკონომიკური მანქანა განადგურდებოდა. გოლდა მეიერი საკუთარი თვალით ხედავდა ქვეყნის მოახლოებულ აღსასრულს და თავის მოკვლას აპირებდა. მინისტრთა კაბინეტმა საევაკუაციო გეგმა შეიმუშავა. ისრაელის გადარჩენის მხოლოდ რამდენიმე გენერალს ჯეროდა. იმ დღეს არავინ მუშაობდა, გათიშული იყო რადიო და ტელევიზია, არ მოძრაობდა საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ქვეყანა მიძინებულს ჰგავდა. პირველი საზრუნავის იყო თუ როგორ მოეხდინათ არმიისა და რეზერვის მობილიზაცია, რათა შემოსეული მტრისათვის პასუხი გაეცათ. ახალგაზრდა ოფიცრები ახლომახლო სინაგოგებში დაგზავნეს, რათა ისრაელის შვილებისათვის საომრად ეხმოთ. ბატონებო, ჩემო ძმებო, შექმნილია საგანგებო ვითარება. გამოცხადებულია არმიის მობილიზაცია. აქაა ისრაელის არმიის ოფიცერი. ის იმ ადამიანთა სახელებს ამოიკითხავს, რომლებიც სავალდებულო სამსახურში უნდა გამოცხადდნენ. ღმერთი იყოს ჩვენი შემწე. ომი დაიწყო. ადამიანები, ვის სახელებსაც ამოვიკითხავ, დაუყოვნებლივ თავიანთ საჯარისო ნაწილებში უნდა გამოცხადდნენ. ამირ ვაინბერგ. ხაიმ საგი. შიმონ დან. ნუ ღელავ მამა, კარგად ვიქნები. ყოველ დღეს შენთვის ვილოცებ. ყველაფერი კარგად იქნება. იორუმ, დღეს მისი ადგილი იქაა, მისი წასვლის დროა. მშვიდობი დაგვიბრუნდი. ასა კოინ. ეფრაიმ ბალევ. მამებმა და პაპებმა შვილები გულში ჩაიგრეს და დაემშვიდობნენ. ძმები და მეგობრები ერთმანეთს დაშორდნენ. ბევრი მათგანი შინ აღარ დაბრუნებულა, მაგრამ იცოდნენ, რომ სხვა გზა არ იყო. ოცნება თავისუფალ ისრაელის შესახებ მსხვერპლის გაღებით აღსრულდა. ისრაელის გადარჩენაც მსხვერპლს მოითხოვდა. ყმაწვილები მზად იყვნენ ოცნება საკუთარი სიცოცხლის ფასად აეხდინათ. ბევრი მათგანი მომდენო საათების განმავლობაში დაიღუპა. იომ კიპურის ომი ყველაზე მეტად გავდა ბიბლიურ ამბავს ახალგაზრდა დავითისა და ფილისტინელი გოლიათის ბრძოლის შესახებ. ომის ბედი თანამედროვე ისრაელის ახალგაზრდა დავითებმა გადაწყვიტეს. მათ სიკვდილს თვალებში ჩახედეს და ერთი ნაბიჯი დაწარდა უხევიათ. სატანკო ბატალიონის მეთაური ავიგდორ კახალანი ერთი ასეთი დავითაგანი იყო. სირიელებმა აღმოსავლეთიდან სწრაფად გადმოლახეს საზღვარი. დაბომბეს დანაღმული ტერიტორია. გააკეთეს ხიდები და ისე მოგვიახლოვდნენ, რომ რამდენიმე ტანკი აგვიფეთქეს. მე მათი შეჩერება დამევალა. ეს რთული ამოცანა იყო, რადგან ჩემი ტანკები მწყობრიდან გამოვიდა. სირიელთა არტილერია ათასობით ჭურს გვიშენდა, ხოლო ავიაცია გამალებით გბომბავდა. ამ დროს საში ერთი ებრაული თვითმფრინავიც არ იყო, რომ დაგხმარებოდა.
But to understand, როგორ გაუმკლავდნენ მამაცი ახალგაზრდების სირიელ გოლიათს იომ კიპურის ომისას. სანამ ამას შევიტყობთ, გავიხსენოთ, რა შეემთხვა ავიგდორ კახალანის 6 წლით ადრე 6-დღიანი ომისას. ასეულის მეთაური ვიყავი. ჩემსგან გარგულებაში 14 ტანკი იყო. საზღვრის გადაკვეთა და ღაზას სექტორში გადასვლა დამავალეს. რამდენიმე ასეული მეტრი რომ გავიარე, ტანკი ააფეთქეს. სხვა ტანკში გადავჯექი, საღამოს ახალი დავალება მივიღე. ალ არიშისაკენ უნდა წავსულიყავი. ალ არიში სინაის დედაქალაქი იყო. მე პირველ ტანკში ვიჯექი. ალ არიშისაგან რამდენიმე კილომეტრი გვაშორებდა, როდესაც თავს დაგვესხნენ. მოგვარდღეს. მოგვარდღეს, გადმოდით. Шечерди. Тазари. Титкмис ერთი წელი საავადმყოფოში გავატარე. სხეულის 60% დამწვარი მქონდა. 16 ოპერაცია გამიკეთეს. ერთი წლის შემდეგ არმიაში დაბრუნების ნება დამრთეს, მაგრამ საოფიცრო სამუშაო შემომთავაზეს. ჩემი დოკუმენტები მოვიპარე, სამედიცინო ისტორიაში რიცხვი 39 მეწერა. ისრაელში ჯანმრთელობა მაქსიმუმ 97-ით ფასდება. 39 ამოშალე, 97 ჩავწერე და ტანკს დაუბრუნდი. რამ გადაგაწყვეტინა დაბრუნება? როცა არმიაში მივდიოდი, მამამ მითხრა: შვილო, რა გიჯარში სამსახური გადაწყვეტე, ახლა შენი ჯერია ქვეყნის დროშა მაღლა გეჭიროს და ხელი არ გაუშვაო. მან ნახა და თქვენს ნახეთ, რომ 1967 წლის ომს წლებს გადაურჩით, რას გრძნობდით, როცა ისევ ჯარში მიდიოდით? ჩემი გადარჩენა სასწაული იყო. ვერავინ იფიქრებდა, რომ ფეხზე წამოვდგებოდი და ისევ ტანკს მივაშურებდი. წარმოიდგინეთ, 1973 წლის ომამდე 16 ოპერაცია გადავიტანე. გული სიღრმეში მეშინოდა. ფიქრობდი, იგივე ამბავი რომ დამემართოს, რაც რამდენიმე წლის წინათ, ვაითო გული და გონება ვერ დავემორჩილო მეთქი. ესე იგი, გულის სიღრმეში გეშინოდათ, რომ შეიძლება დამარცხებულიყავით. მითხარით, რა გადაგხდათ 1973 წლის ომში? ამ დროს უკვე ბატალიონის მეთაური ვიყავი და 40 ტანკი მებარა. გოლანის მაღლობზე მძიმე ბრძოლაში ჩავებით. ამ ტერიტორიის 2/3 სულ რაღაც 24 საათში დავკარგეთ. დარჩენილი ტერიტორიის სირიელთაგან დაცვა მე დამევალა. ძნელი დავალება იყო. 4 დღე ვიბრძოდით. შაბათს, იომ კიპურის დღესასწაულისას, კვირას ორ შაბათსა და სამშაბათს. სამშაბათს ყველაზე რთული დღე ჰქონდა. ინაღამ დაუმარცხდით. ის რომ ისრაელმა მტრის შეტევა შეაჩერა, უკვე აუხსნელი მოვლენა იყო. ომის პირველ საათებში ქვეყნის ჩრდილოეთის საზღვარის სირიელთა 1400-მა ტანკმა გადმოკვეთა. ისრაელმა ამ სამხედრო გოლიათს მხოლოდ 200 ტანკი დაუხვედრა.
Shabati დასრულდა და ომის პირველი ღამე ჩამოწვა. Kahalanim ავიაციის დახმარება ითხოვა, მაგრამ ვერ მიიღო. Სირიელებს ღამის ხედვის ინფრაწითელი მოწყობილობები ჰქონდათ. ისინი მთელი ღამე დამიზნებით ისროდნენ. Ებრაელები მოწინააღმდეგე სიბნელეში ბრმად უშენდნენ ჯურვებს. Kahalanim ტანკები ერთ მწკრივში განალაგა და მტრის პოზიციებს მასიური ცეცხლი გაუხსნა. Სირიელებს ეგონათ, რომ მათ პირისპირ ისრაელის უზარმაზარი სადანგვარმა დაიდგა. Իմ ղամես եբրայելებმა პოზიცია შეინარჩუნეს. Ղամის სირიელთა საბჭოური წარმოების ტანკი გავანადგურე. Չემთან საკმაოდ ახლოს იდგა. Ეგიბაჯის მეთაური ტანკიდან გადმოხტა. ის ცეცხლში იყო გახვეული. გამახსენდა, რაც 1967 წელს გადამხდა. Quira, სირიელებმა ბრძოლის ველზე ასობით ტანკი გამოიყვანეს. ისინი ისრაელის არმიის თითოეულ ტანკს დიდი სიზუსტით ესროდნენ. Kahalani ხედავდა, რომ მტრის ცეცხლმა არაერთი ეკიპაჟი და მისი არაერთი მეგობარი შეიწირა. სამშაბათისთვის გოლანის მაღლობზე ებრაელთა ძალები თითქმის მთლიანად განადგურებული იყო. Kahalanis მისმა მეთაურმა, იანუშმა უბრძანა, ოდნავ უკან დაეხიე და იქ გამაგრებულიყო. Мас მხოლოდ 7 ტანკი ჰქონდა. Kahalani სირიის არმადას ამ ძალებით უნდა გამკლავებოდა. იანუშმა Kahalanis კითხა, თუ რამდენი ტანკი იყო მისგან გარგულებაში. Kahalani მოპასუხა 41. ასე მიდომ ვუთხე, რომ თუ ვინიცობა ამ ტერი გვისმენ და შეცდომაში შემეყვანაო, თქვა მოგვიანებით Kahalani. Რა გადაგხდათ იმ დღეს? საერთოდ მოწინააღმდეგის ტანკებს 3 კილომეტრის იქით ვესვრით ხოლმე. მე კი ისეთ სიტუაციაში აღმოჩნდი, როდესაც ჩემს წინ 25 მეტრში სირიელთა 4 ტანკი იდგა. მე კი მათ პირისპირ მარტო ვიყავი. შეჩერდი 1975 წლის ინტერვიუ. იუვალმა ისე დაამუხრუჭა, რომ წინ გადავცვივდით. 25 მეტრში 3T-62 ტიპის ტანკი იდგა. უნდა გადამეწყვიტა რა მექნა. ტანკში სპეციალური სახელურია, მისი საშუალებით კოჩკურა მივატრიალე და ლულა პირველ ტანკს მიუშვირე. მეზარბაზანს დაუყურე ეს როლე. ცეცხლი. ის ისე დაიბნა, რომ ვერაფერი მოახერხა. სირიელთა ტანკი ძალიან ახლოს იდგა. ისით რა მკითხა? მაპატიეთ, სერ, რა მანძილია, ვიფიქრე, ამას აქვე მოკლავ მეთქი. რა მნიშვნელობა აქვს ეს როლე? კოშკურა მეორე ტანკისაგან მივატრიალე. მე იარაღი ოფიცერმა ქვემეხი გადატენა. ხედავ? დიახ, სერ, ეს როლე. და როდესაც ლულა მესამე ტანკისკენ მივატრიალე, დავინახე, რომ სირიელთა ტანკის ლულა ჩვენსკენ იყო მოშვერილი და სადაცაა გაისროდა. ხედავ? დიახ, სერ, ეს როლე. ამ დროს შემა მეზარბაზნემ დაიყვირა. არ მუშაობს, ლულა გაჭედილია. ლულა გაიჭედა. მე კი ამასობაში ხედავდი 105 მმ-იანი ქვემეხის ლულას, რომელსაც ჩვენი განადგურება შეეძლო. Цецхли. Киде верти танкия. Цецхли. აი ასეთ ვითარებაში ვიბრძოდით იომ კიპურის ომისას გოლანის მაღლობზე. იუვალ, წავედით. ძალიან კარგი, სერ. Golanis მაღლობზე გადამწყვეტი ბრძოლა ჰერმონის მთაზე გაიმართა. ამ მთის ძირში მდებარე ველს იმ დღის შემდეგ ცრემლების ველი ქვია.
Თუ სირიელები ჰერმონს გაივლიდნენ, გალილეესაც გადაგვეთავდნენ და გაანადგურებდნენ ტიბერიას, ჰაიფასა და საბოლოოდ თელავივს. კაჰალანის ყველა ტანკი დაზიანებული იყო. ზოგიერთ ეკიპაჟმამ მეთაური დაკარგა, ზოგიერთ ტანკში მთელი ეკიპაჟი დაიღუპა. დისციპლინა დაქვეითდა, საბრძოლო შემართება გაქრა, ჰაერში დამარცხების უნი დატრიალდა. ამბავი, რომელიც შემდეგ მოხდა, ბიბლიური დავითის ამბავს გაგახსენებთ. გოლიათის დანახვისას საულსა და ებრაელ მეომრებში ისაგან თავზარი რომ დაეცათ. ამჯერადაც ასე მოხდა. კაჰალანიმ ტანკების მეთაურებს წინ წასვლა უბრძანა, არავინ განძრეულა. მან თავისი ტანკი დაძრა, მაგრამ არავინ გაჰყვა. ფრაგმენტი 77 ბატალიონისადმი მიწვლილი დოკუმენტური ფილმიდან. მივხვდი, რომ არჩევანი არ მქონდა. ძალა მოვიკრიბე და ჯარისკაცებს უთხარი: შეხედეთ, როგორი ბრძვიან სირიელი მეომრები. ჩვენ რა გადაგვემართა? ჩვენ ხომ მათ ჯობი ვართ? ტანკები დაძარეთ, თუ ლაჩრები არ ახართ. 1967 წელს კაჰალანი სიკვდილს თვალებში ჩახედა და გადარჩა. ბიბლიური დავითიც გადაურჩა სიკვდილს, როდესაც ლომი მის ცხვარს დაესხა თავს. ახალგაზრდა მეომრებს დაბადებიდან სწამდათ, რომ ღმერთი მათ გვერდით იყო. მათ სძლიეს შიშს. დავითი გოლიათს შეება. კაჰალანიმ ტანკი მტრისაკენ დაძრა. დავითმა თქვა: მე მოვედიარა ხმლითა და ფარით, არამედ ებრაელთა ღმერთის სახელით. ის გოლიათს 5 კვით შეებრძოლა. კაჰალანი სირიის სატანკო არმადას 7 ტანკით დაუხვდა. მისი დაზიანებული მანქანები მთაზე აიჭრნენ. კაჰალანის თვალწინ ერთდროს მწვანედ მობინეველი გადაეშალა. მინდორ სამდღენი და უნდობელი ბრძოლის კვალი აჩნდა. ის ებრაელთა და სირიელთა ასობით ტანკის ნამსხვრევებით იყო მოფენილი. სირიელთა ტანკები ებრაელთა პოზიციისაკენ მიემართებოდნენ. კაჰალანიმ თავის ეკიპაჟებს მძლავრი ცეცხლის გახსნა უბრძანა. მეთაურს მტრის შეჩერების იმედი არ ჰქონდა. ის იმედოვნებდა, რომ სირიელებს მაშველი ძალის მოსვლამდე დააყოვნებდა. მაშველი ძალა არ ჩანდა, მაგრამ უეცრად კაჰალანის გასაკვირად მტერს თითქოს შიშის ზარი დაეცაო. სირიელთა არმადამ უკან დახევა დაიწყო. მოწინააღმდეგე ბრძოლის ველიდან გაიქცა. კაჰალანი მეთაურ იანუშს დაუკავშირდა. ლაბარაკობს ორი, გაცნობებთ, რომ ამ წუთისათვის ვითარებას ჩვენ ვაკონტროლებთ. მათი არტილერია დუმს, ერთი სიტყვით, სიმაღლე ჩვენია. ორი, ლაბარაკობს ოცი. მერწმუნეთ, ეს თქვენი დამსახურებაა, ყოჩახ, ასე განაგრძეთ. თქვენ ისრაელის გმირი ხართ. ლაბარაკობს ორი, ვაძლიერებ თავდაცვის ხაზს. ტერი გარბის. როდესაც კაჰალანი და მისი მეომრები სირიელთა იერის იგერიებდნენ, წარმოდგენა არ ჰქონდათ, რომ ბრძოლის ბედი ათასობით კილომეტრის იქით წყდებოდა. ბევრის აზრით სწორედ ეს იყო იომ კიპურის ომის ყველაზე დიდი სასწაული. შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა ჰენრი კისინჯერმა გოლდა მეიერის თხოვნა სამხედრო დახმარების აღმოჩენის შესახებ უარით უპასუხა. მას ასეთი რამ უთქვამს: და ისრაელმა ცოტა სისხლი დაღვაროს. გოლდა მეიერის ასწარგვეთილი იყო. თუ არ დაეხმარებოდნენ, ისრაელი დიდხანს ვერ გაუძლებდა ყოველი მხრიდან შემოსეული მტრის შეტევას. თუმცა კაჰალანისა და ებრაელ ჯარისკაცებს გმირულად ებრძოლა და თავი გაეწირათ. მეერმა ტელეფონის ყურმილი აიღო და შეერთებული შტატების პრეზიდენტ რიჩარდ ნიქსონს პერსონალურ ნომერზე დაურეკა. დილის 3 საათი იყო. ტელეჟურნალისტისა და დოკუმენტალისტის ბილ მაკეის ფილმი იომ კიპურის ომში ამერიკელთა როლის შესახებ გვიამბობს, თუ რა მოხდა, როდესაც შუაღამესას ნიქსონმა გოლდა მეიერის ზარს უპასუხა. ნიქსონი ხსენებს: ხალათი მოვიხურე, საწოლის კიდეზე ჩამოვჯექი და ყურმილში გოლდა მეიერის ხმა გავიგონე. ის მეხვეწებოდა: ბატონო პრეზიდენტო, თუ არ დაგვეხმარებით, ებრაელი ხალხი ვერ გადარჩება. შემდეგ ნიქსონი საინტერესო და უცნაურ ამბავს ყვება: იმ წუთას დედაჩემის ხმა ჩამესმა. ბავშვობაში ის ხშირად მიკითხავდა ძველ აღთქმასა და ბიბლიური გმირების ამბებს. ერთ საღამოს კი მითხრა: რიჩარდ, ოდესმე ებრაელი ხალხის გადარჩენა შეგეძლება. როდესაც ეს დღე დადგება, მათ დასახმარებლად ყველაფერი უნდა იყონო. ნიქსონმა თქვა: იმ წამს პირველად გავიაზრე, რომ შესაძლოა ამ დღისათვის გავხდი ამერიკის პრეზიდენტი. ნიქსონი უოტერგეიტის სკანდალში იყო გახვეული, მაგრამ თქვა:
უნდა გავაკეთო ის, რისთვისაც ღმერთმა ამქვეყნად მომავლინა. მან გოლდას კითხა, რით დაგეხმარო. ისრაელის პრემიერს მთელი სია ჰქონდა ჩამოწერილი. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ საჰაერო გზით ამ რაოდენობის იარაღი არასოდეს გადაუგზავნიათ. პრეზიდენტმა სიტყვა შეასრულა, გოლდამ მიიღო ყველაფერი, რაც ითხოვა: იარაღი, ტრანსპორტი, აღჭურვილობა და ტყვიაწამალი. ისრაელის ფრონტის ხაზს უზარმაზარი არსენალი ფაქტობრივად ერთ დღეში მიაწოდეს. სამხედრო ექსპერტები თანხმდებიან, რომ სწორედ ნიქსონის იმ გადაწყვეტილებამ და გოლდას იმ ზარმა იხსნა ისრაელის სრული განადგურებისაგან. ბიბლიური დავითის ამბავთან კიდევ ერთი პარალელის გავლება შეიძლება. ნიქსონმა გვერდზე გადადო გოლიათური ინდეპენდენტულობა, რომელსაც ისრაელსა და მისი მთავრობის მიმართ იჩენდა. არ მოერიდა გავლენიან სახელმწიფო მდივანთან დაპირისპირებას და საკუთარი თანამდებობა რისკის ქვეშ დააყენა, რათა ისრაელი განსაცდელისაგან ეხსნა. იომ კიპურის ომის სამხედრო ისტორიაში ბრძოლაში გარდატეხის შეტანისა და გამარჯვების უთვალსაჩინოესი მაგალითია. ისრაელმა სირიელთა არმია დამასკოს კარიბჭემდე განდევნა, ხოლო ეგვიპტელები თითქმის ქაირომდე. გოლანის მაღლობზე სირიამ 1000-ზე მეტი ტანკი დაკარგა, მათგან 900 ბრძოლის ველზე მიატოვეს. დაიღუპა 3500-ზე მეტი სირიელი ჯარისკაცი, 5600 ბრძოლაში დაშავდა, 500-მდე სირიელი კი დაატყვევეს. სრემლების ველზე გამოჩენილი სიმამაცისთვის ავიგდორ კახალანი ისრაელის გმირად გამოცხადდა. ქვეყნის დაცვისას გამოჩენილი ვაჟკაცობისათვის მას უმაღლესი სამხედრო ჯილდო გადაეცა. კახალანი თქვა, რომ მისი მეომრები თავგანწირვით იბრძოდნენ და რომ ისრაელის გადარჩენა სასწაული იყო. სირია ისრაელის არსებობას ომის შემდეგაც ვერ შეეგუა. ეგვიპტის პრეზიდენტმა ანვარ სადათმაგი ებრაელთა სახელმწიფოს საზღვარი 1967 წელს კიდევ ერთხელ გადალახა, ამჯერად ქვეყნის პარლამენტის სტუმრის რანგში, და ქნესეთს სიტყვით მიმართა. მშვიდობა თქვენდა და გწყალობდეთ ღმერთი. ორი წლის შემდეგ ისრაელმა და ეგვიპტემ სამშვიდობო ხელშეკრულებას მოაწერეს ხელი, რამაც ორი ქვეყნის 30-წლიანი კონფლიქტი დაასრულა. პრემიერ-მინისტრ მენახემ ბეგინსა და ანვარ სადატს ნობელის პრემია მიენიჭათ. 15 წლის შემდეგ ისრაელთან სამშვიდობო ხელშეკრულება გააფორმა იორდანიამას. ისრაელის მიმართ მტრულად განწყობილი ორი წლიანი სახელმწიფო ებრაელთა საიმედო პარტნიორი გახდა. ამ ხაზზე სახელები ებრაულ ენაზეა მოკვეთილი, თუმცა სიმამაცისა და თავგანწირვის ენა უნივერსალურია. თითოეულმა ჯარისკაცმა იმ სასწაულის გადარჩენა შესწირა თავი, რომელსაც ისრაელს უწოდებთ. როგორ ჩანს, ყველაზე დიდი სასწაული ყველაზე დიდ მსხვერპლს ითხოვს. თუ ისრაელს გადარჩენა და გაბრწყინება უწერია, მას ალბათ კიდევ დასჭირდება მსხვერპლი. ჩვენ, რომელთაც გვინდა, რომ ეს ქვეყანა გადარჩეს და მომავალ თაობებს გადაეცეს, ალბათ კიდევ არაერთი სასწაული გველოდება. ფილმი გახმოვანებულია ტელეკომპანია საქართველოს მიერ.
American Trademark Pictures-ი წარმოგიდგენთ. ჩვენი წელთაღრიცხვის 70 წელს რომაელთა ლეგიონებმა იერუსალიმი დაიპყრეს და გადაბუგეს. ისრაელის ხალხმა მომდენო 2000 წელი გადასახლებაში გაატარა. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ბიბლიური ერი შინ დაბრუნდა. მეოცე საუკუნეში ისრაელის ხელახალ დაბადებასა და გადარჩენას სასწაულს უწოდებენ. მათ, ვინც ამ პროცესებში მონაწილეობდნენ, სასწაულის მაგალითად საკუთარი ცხოვრება მოჰყავთ. მე გამომძიებელი ჟურნალისტი მაილ გრინსპენი ვარ. ეს ფილმი იმ ადამიანთა ამბებს მოგიყვებათ. ისრაელი, გადარჩენის სასწაული. ბიბლიური ერი შინ ბრუნდება. მაიკლ გრინსპენთან ერთად. კომპოზიტორი დევიდ აივი. ოპერატორი ილან ნახუმი. პროდიუსერი უილიამ პოლ მაკეი. სცენარის ავტორი და რეჟისორი ტომ აივი. თუ მხოლოდ წითელი ზღვის ორად გაყოფა და იერიქონის კედლის სიმღერით დანგრევა მიგაჩნიათ სასწაულად, ბევრ სასწაულს ვერ დაინახავთ. ზოგიერთი სასწაული იმდენად დიდია, რომ კონკრეტული მომენტით ან ერთი ღირსშესანიშნავი მოვლენით ვერ გაიზომება. ისტორიას ისეთი შემთხვევებით ახსოვს, რომ ძალაუნებურად გაიფიქრებ, ამ ამბავს მარტო იღბალი და ჭკვიანი ხალხი არ ეყოფოდაო. დღეს სწორედ ასეთ ამბავს ვიკვლევ. ისრაელში სასწაულების ძიებისას ხშირად გამიგონია, ყველაზე დიდი სასწაული მთელ მსოფლიოში გაფანტული ებრაელობის შეკრება იყო, რათა მათ 2000 წლიანი დევნილობის შემდეგ ისრაელის დამოუკიდებელი სახელმწიფო აღედგინათ. თავიდან ვფიქრობდი, რომ ეს სასწაული არ იყო. შემდეგ ისტორია ყურადღებით გადავიკითხე. როდესაც რომის იმპერია ევროპასა და ახლო აღმოსავლეთს მოიცავდა, პალესტინის ებრაელები, რომლებიც სპარსული უღლითა შეწუხებულნი იყვნენ, დამოუკიდებლობის მოსაპოვებლად აჯანყდნენ. ამის საპასუხოდ ჩვენი წელთაღრიცხვის 70 წელს რომაელებმა ტიტუსის მეთაურობით დაიპყრეს და გადაწვეს იერუსალიმი. მათ დახოცეს და დაიმონეს ებრაელები და მშობლიური მიწიდან გააძევეს. ებრაელმა ერმა არსებობა ფაქტობრივად შეწყვიტა. ბიბლიური ხალხი მთელ მსოფლიოში გაიფანტა. ჩინეთსა და იაპონიაში, ეგვიპტესა და ერაყში, აფრიკის კონტინენტზე, ევროპაში და ოკეანის გადაღმა, ჩრდილოეთ და სამხრეთ ამერიკაში. ებრაელებმა უცხო ქვეყნებში საკუთარი თემები დაარსეს და ახალი ცხოვრება დაიწყეს. ააშენეს სინაგოგები და ლოცულობდნენ. ააგეს სკოლები და ასწავლიდნენ შვილებს, სად იყო დავითის მიწა და დიდებული ისრაელი. მათ ლოცვასა და მისალმებაში ერთი ცნობილი ფრაზა გაჩნდა: გაისად იერუსალიმში შევხვედროდითო. ებრაელებს გააზრებული ჰქონდათ, რა იყო მათი მისია: ეღვაწათ სამყაროსთვის იქ, სადაც ღმერთის ნები დასახლდნენ. ისინი საკუთარ ნიჭსა და უნარს ახალი სამშობლოს კულტურას ახმარდნენ. მათმა ღვაწლმა მეცნიერებაში, განათლებაში, ხელოვნებაში ხელი შეუწყო მასპინძელ საზოგადოებათა განვითარებასა და ისტორიის შეცვალა. ზოგიერთის ვინაობა ყველასთვის კარგადაა ცნობილი: ლეონარდო და ვინჩი, მხატვარი მარკ შაგალი, ალბერტ აინშტაინი, ხაიმ ვაიცმანი, ადამიანი, რომელმაც როდელის შექმნა და პირველი მსოფლიო ომის ბედი გადაწყვიტა, მოგვიანებით კი ისრაელის პირველი პრეზიდენტი გახდა, ჯონას სოლკი, რომელმაც პოლიომიელიტის წამალი შექმნა, სახელგანთქმული არქიტექტორები ალბერტ კანი და ფრენკ გერი, კომპოზიტორები იოჰან შტრაუსი, ჯორჯ გერშვინი და ლეგენდარული ირვინ ბერლინი, ავტორი სიმღერებისა უფალო, დალოცი ამერიკა და თეთრი შობა, ლეონარდ ბერსტაინი და აარონ კოპლენდი, მწერლები ჯერომ სელენჯერი, ნილ საიმონი და ისააკ ასიმოვი, მსახიობები გერი
Grant-ი და Paul Newman-ი, რეჟისორები Steven Spielberg-ი და Stanley Kubrick-ი, დიზაინერები Ralph Lauren-ი და Donna Karan-ი, Levi Strauss-ი, რომელმა ჯინსები თანამედროვე მსოფლიოს კვინტესენციურ შესაძლებლად აქცია, ეკონომისტი Alan Greenspan-ი, მორბენალი Harold Abrahams-ი, რომელსაც მხატვრული ფილმი ცეცხლოვანი ადლები მიეძღვნა, ბეისბოლის ლეგენდა Sandy Koufax-ი, ლეგენდარული მოცურავე Mark Spitz-ი და Sydney-ის ოლიმპიადის ჩემპიონი Leni Kreizelberg-ი. Nobel-ის პრემიათა 20%-ზე მეტი ებრაელებმა მოიპოვეს მიუხედავად იმისა, რომ ისინი მსოფლიოს მოსახლეობის 1/5-ს შეადგენენ. თანამედროვე ეპოქაში ებრაელებმა ათასობით მძლავრი კომპანია შექმნეს, მათ შორის Home Depot, Dell Computers, RCA, Hershey Chocolate, Neiman Marcus-ის მოდის მაღაზიები, ტელეკომპანია CBS, კინოკომპანიები Metro Goldwyn Mayer და Paramount Pictures. ამ სიის გაგრძელება უსასრულოდ შეიძლება. ამის მიუხედავად მთელი ისტორიის განმავლობაში ებრაელებს დევნიდნენ, ზურგს აქცევდნენ, ავიწროებდნენ და ხოცავდნენ კიდეც. არა იმისთვის, თუ რას ამბობდნენ, არას აკეთებდნენ ისინი, არამედ მათი რწმენის, მათი წარმომავლობისა და მათი ებრაელობის გამო. საყოველთაო დევნა კიდევ უფრო აღუევებდა ებრაელთა შინ დაბრუნების სურვილს. თანამედროვე ისრაელის დამაარსებლებმა ებრაელებს ოცნება რეალობად უქციეს. ეს 1948 წლის 14 მაისს მოხდა, მსოფლიოს ყველა კუთხეში მცხოვრებ ებრაელებს მოუწოდეს დაბრუნებულიყვნენ შინ და ისინიც დაბრუნდნენ. In 1950 წელს მიღებული კანონი ნებისმიერ ებრაელს ისრაელში გადასახლებისა და მოქალაქეობის მიღების უფლებას ანიჭებდა. ისრაელის დაბადებიდან 3 წლის განმავლობაში იქ დაახლოებით 700,000 ებრაელი ჩავიდა. მათ შორის იყვნენ ჰოლოკოსტს გადარჩენილი მოქალაქეები გერმანიიდან, ავსტრიიდან და იტალიიდან. აგრეთვე ბულგარეთისა და პოლონეთის ებრაელი თემების დიდი ნაწილი, რუმინელ ებრაელთა მესამედი, თითქმის ყველა ებრაელი ლიბიიდან, იმენიდან და ერაყიდან, აგრეთვე მაროკოდან და ტუნისიდან. საბჭოთა კავშირის არსებობის ბოლო წლებში ისრაელში ათასობით რუსი ებრაელი გადასახლდა. 1996 წელს მათმა რიცხვმა 700,000 გადააჭარბა. კიდევ ათასობით ებრაელი სხვადასხვა რეჟიმების ტყვეობაში რჩება. მათ სამშობლოში დაბრუნების ნებას არ აძლევენ. ისრაელში გადასახლებულები გაიქცნენ სამყაროს, სადაც ანტისემიტიზმი იყო გამეფებული, სადაც მათი რწმენისა და კულტურის განადგურება სურდათ. თუმცა ებრაელებმა ერთი შეინარჩუნეს და მეორეც. ლენინგრადელ ებრაელთა კერძო წერილებში, აგრეთვე სახლში საიდუმლოდ მომზადებულ ფილმებში, რომელიც 1980-იანი წლებით თარიღდება, ეს მოვლენები სიღრმისეულადაა აღწერილი. მათში ჩანს რუს ებრაელთა დიდი სურვილი, დაბრუნებოდნენ ბიბლიურ წინაპართა მიწას. აი რას წერდნენ ისინი. ისრაელის შესახებ ვაგროვებდით ნებისმიერ ინფორმაციას, რომელზეც ხელი მიგუწვდებოდა. მოპოვებულ ცნობებს საბეჭდი მანქანებითა და ფოტოაპარატებით საიდუმლოდ ვამრავლებდით. ასლის გადამღები მანქანები არ ქონდა. არაოფიციალური ქაღალდების გამრავლება საშიში იყო. რისკის მიუხედავად ბეჭდავდით ებრაელთა ისტორიას, მშობლიური ენის სახელმძღვანელოებს, თავებს თორიდან. მუშაობდით მთელი ღამის განმავლობაში, ეს წიგნები უცნობი სამყაროსკენ გვიხსნიდნენ გზას. ეს ნამდვილი რენესანსი იყო იმ ებრაელთა ეროვნული თვითშეგნების რენესანსი, რომელთაც საკუთარ მიწაზე დაბრუნება სურდათ. ისინი სწავლობდნენ ივრითს, რათა ლენინგრადის და შემდეგ იერუსალიმისა და თელავივის ქუჩებში მშობლიურ ენაზე ლაპარაკად. ხალხი, რომელთა წინაპრების რამდენიმე თაობა მოწყვეტილი იყო ებრაელთა ტრადიციული ცხოვრებისაგან, საქმიანობისგან, ლიტერატურისგან, მშობლიურ საწყის უბრუნდებოდა. საიდუმლოდ ვიგრძნობდით იქ, სადაც შეგვეძლო, ეზოებსა და ბინებში, რომელთაც მეორე გასასვლელი ჰქონდა, რათა საფრთხის შემთხვევაში გაქცეულიყავით. ზოგჯერ ეს ხშველოდა, ზოგჯერ არა. ზოგიერთი ჩვენგანი სამსახურიდან დაითხოვეს, ბევრი სკოლიდან გააძევეს, არმიაში გაიწვიეს ან სულაც დააპატიმრეს. ზოგჯერ მილიციელთა რეიდებისას ჩვენი შვილები მიჰყავდათ. ზაფხულობით ბავშვებთან ერთად ქალაქ გარეთ პიკნიკებს ვაწყობდით, ვისმენდით ლექციებს და ვმღეროდით ებრაულ სიმღერებს. ჩვენი ბავშვები სხვა ებრაულ ბავშვებთან ერთად თამაშობდნენ. ჩვენ კი ამასობაში ვსწავლობდით ივრითს.
ბუნებაში თავს უფრო უსაფრთხოდ გრძნობდით. Mass media ებრაელებს გერმანელ ფაშისტებს ადარებდა, ყოველ ნაბიჯზე ვაწყდებოდით სიძულვილსა და სიცრუეს, რომელთან ბრძოლის არავითარი საშუალება არ გაგვაჩნდა. Მაგრამ ამავე დროს ვხედავდით ახალგაზრდა რუს ებრაელებს, რომლებიც მამების რელიგიას უბრუნდებოდნენ და მოხუცებთან ერთად ლოცულობდნენ. ჩვენი შვილებისათვის იუდაიზმი დაბადების დღიდან სახლად გადაიქცა. ებრაული ენის სწავლებას განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭებოდა. გაკვეთილებზე მოსულ ბავშვებს ებრაელთა ცხოვრებასთან ზიარების საშუალება ჰქონდათ. მაგრამ სწორედ ებრაული ენის გაკვეთილები და მასწავლებლები იქცნენ საბჭოური რეპრესიების უმთავრეს სამიზნედ. რუსეთში ანტისემიტიზმი ღვივდებოდა. არ ვიცოდით, რომ ძალიან მალე ისრაელში დაბრუნებას მოახერხებდით. მე ახლა ისრაელის არმიის ახალგაზრდა ეთიოპიელ ჯარისკაცს ვხვდები. მაიორი მიკი ახირონი ერთ-ერთი იმადგან, რომელთაც ამ ქვეყანაში ჩამოსასვლელად რთული გზის გავლა მოუხდა. 1984 წელს 7000-მდე ეთიოპიელმა ებრაელმა გაშლილ უდაბნოში ასობით კილომეტრი გამოიარა, რათა მეგზურებს საიდუმლოდ შეხვედროდნენ. ეს იყო ოპერაცია მოსე. ხალხმა ბარგი ჩაალაგა და სუდანისაკენ გაემართა. გზა რთული იყო. რუგები და სანავიგაციო საშუალებები არ გაგვაჩნდა. არც მეგზურები გვახლდნენ. მაგრამ მალე იერუსალიმი უნდა გვენახა და სულ არ გვანაღლებდა რა ჰქონდა და რა არა. ადამიანებმა ამ მოგზაურობისთვის ძალიან დიდი ფასი გადაიხადეს. შვილები მშობლებს გამოეთხოვნენ. მშობლები შვილებს. საჭმელი გამოგველია. წარმოდგენა არ ჰქონდა, რომ 60 დღეზე მეტი უნდა გვევლო. გზახეული იყო, წყალი შემოგვაკლდა. მაგრამ მაინც მიდიოდით, რატომ არ დაბრუნდით? რომ დავხოცილიყავით, ისრაელამდე უნდა მიგვეღწია. ის, რასაც ახლა გვიყვებით, ნაკლებად გავს ფრაგმენტს უახლეს ისტორიიდან, ეს უფრო ბიბლიურ ამბავს მაგონებს. ჩვენი მოგზაურობა რაღაცით მართლა წააგავდა ეგვიპტიდან ებრაელთა გამოსვლას. ისრაელში დაბრუნება და ებრაელებთან შეერთება ნებისმიერ ტანჯვად ღირდა. 20 წელია ისრაელში ვცხოვრობ. და ვიცი, რომ ეს განსაკუთრებული ქვეყანაა. ისრაელს ყველაფერი აქვს. აქ ყველა რასის ებრაელს შეხვდებით. დღევანდელ დღემდე სწორედ სასწაულმა მოგვიყვანა. ეს პატარა ქვეყანაა, თუმცა განსაკუთრებული. ყოველ დღე, როდესაც ამ ფორმას ვიცვამ, თავს ამაყად ვგრძნობ. ვამაყობ ამით. ეთიოპიელი ებრაელების გადასარჩენად ისრაელის მთავრობა მეორე ოპერაცია ჩაატარა. მას ოპერაცია სოლომონი ერქვა. გეგმა ეთიოპიის მთავრობასთან იყო შეთანხმებული. ქვეყანაში დარჩენილი 15000 ებრაელი ისრაელში თვითმფრინავებით გადაიყვანეს. 1991 წლის მაისში 30 საათის განმავლობაში 41 რეისი შესრულდა. ოპერაცია სარისკო გახლდათ. მათ ვინც ებრაელთა გამგზავრებას ეწინააღმდეგებოდა, არაფერი უნდა გაეგო. მე ერთი ოცნება მქონდა. არც განათლებაზე ვფიქრობდი, არც ექიმობაზე ან იურისტობაზე. მხოლოდ ის მინდოდა, რომ მერ დღეს იერუსალიმში ჩამოვსულიყავი. იუდინ ფაადა 12 წლის იყო, როდესაც მისმა ოჯახმა ანტიებრაული რეპრესიებისგან თავის დასაღწევად ეთიოპიიდან გაქცევა გადაწყვიტა. ისინი ისრაელში ახალ ცხოვრებაზე ოცნებობდნენ, სადაც მათ საკუთარი რწმენის დამალვა აღარ მოუწევდათ. უდაბნოში გატარებული ერთი წლის შემდეგ სამ ავტობუსმა მოგვაკითხა და აეროპორტში წაგვიყვანა. ვღელავდით. დაღლილები და ღონემიხდილები ვიყავით. არ გვჯეროდა, რომ ისრაელში მივემგზავრებოდით. ჩვენ სახლში ვბრუნდებოდით. ზოგჯერ სიხარულისგან გინდა, რომ ცა შეეხო და როცა ეხები, გარშემო იყურები და თვალებს არ უჯერებ, რომ ოცნება აგიხდა. ბეთ ათბუცოტი, ებრაული დიასპორის მუზეუმია, რომელიც თელავივის უნივერსიტეტის ტერიტორიაზე მდებარეობს. ის ებრაელთა 2000-იანი დევნის ისტორიას ეძღვნება. 70-დან 1948 წლამდე. მეროლინ ჰოკოვიცი ამ მუზეუმის მეგზურია. ეს ებრაელთა ტკივილისა და ამავე დროს დიდების წლები იყო. გამრავლების, შესანიშნავი საქმეების, კეთებისა და გადარჩენის წლები. იყო ესპანეთის ოქროს ხანა.
პოეზიისა და ფილოსოფიის განვითარების პერიოდი. იყო რელიგიის, მედიცინისა და მეცნიერების საყვავების ხანა. იყო შესანიშნავი დროება, რის შესახებაც ბევრმა არაფერი იცის. მათ გონიათ, რომ 2000-წლიანი ისტორია მხოლოდ წუხილითა და სევდიანი ამბებითაა სავსე. ებრაელობა ყოველთვის ახერხებდა საკუთარ შესაძლებლობათა რეალიზაციას. სწორედ ეს მიმაჩნია ამ ერის განსაკუთრებულ თვისებად. ჩემი აზრით სასწაულია, რომ ამ ადამიანებმა ისრაელში ჩამოაღწიეს. თქვენ სასწაული ახსენეთ, რა იგულისხმეთ? ფიქრობ, სასწაული ყველა ადამიანს თავისებურად ესმის. მე კი მგონია, რომ თელავივის უნივერსიტეტის ეზოში დგომაც სასწაულია. ისევე როგორც ისრაელის ფილარმონიის სტუმრობა იმ საუცხოო დარბაზში ჯდომა და ისრაელის ჰიმნის ჰატიკვის მოსმენა, მე ეს ყველაფერი სასწაული მგონია. ისრაელში უამრავ ადამიანს ხვდები, ზოგიერთის აზრით აქ იმიტომ დავბრუნდით, რომ ძლიერები, ჭკვიანები და მიზანდასახულნი ვართ. სხვების აზრით ეს ღმერთის ნება იყო და ჩვენ მხოლოდ წინასწარმეტყველება ვასრულეთ. თქვენ როგორ გონიათ? ფიქრობ, ორივე მოსაზრებაში ეს სიმართლის მარცვალი. რწმენა და სიმამაცე განუყოფელია. სწორედ რწმენისა და სიმამაცის საფუძველზე შეიქმნა ის ისრაელი, რომელიც დღეს გვაქვს. ისრაელის შესახებ რეპორტაჟების სერიას ვამზადებ. ვცდილობ ეს ქვეყანა უკეთ გავიცნო და უფრო მეტი რამ გავიგო საკუთარი თავის შესახებ, რადგან მეც ებრაელი ვარ. შეგიძლიათ დამეხმაროთ და მითხრათ, სად ვიპოვო პასუხები ჩემს კითხვებზე? არ ამგონია, ოდეს მე იპოვო, თუმცა მთავარია, რომ ეძებთ. ხო და ეძებეთ. რომცა რიპოვოთ, არ ინანებთ, რომ ამ საქმისთვის დრო დახარჯეთ. ისრაელ ლაუ ისრაელის ყოფილი მთავარი რაბინია. დღეს ის თელ ავივის მთავარი რაბინი გახლავთ. მისი მშობლები ჰოლოკოსტისას დაიღუპნენ. ლაუ ისრაელში დამოუკიდებლობის გამოცხადებამდე ჩამოვიდა. ღმერთს, რომ ჩვენი წინაპრებისთვის, აბრაამის, ისააკისა და იაკობისათვის აღთქმარ მიეცა, 2000 წლის განმავლობაში შინ დაბრუნებაზე არ ვიოცნებებდით, არც ვიბრძოლებდით და არც ამ ხელა მსხვერპლს გავიღებდით. ჩვენი დაბრუნებით იერემიას წინასწარმეტყველება აღსრულდა. გაიხსენეთ 31 თავი. ჩვენი შვილები სახლში დაბრუნდებიანო. როგორც ხედავთ, დაუბრუნდით. თემ სოფლიოში მიმოფანტულმა 104 ებრაელმა თემმა მიწაზე მოიყარა თავი. ესაია წინასწარმეტყველი ამის შესახებ 2500 წლის წინ საუბრობდა. მან თქვა, მე ვხედავ მათ. ხედავ საკუთარი თვალებით. ისინი მოდიან, როგორც ღრუბლები და ტრედები. რატომ დასჭირდა წინასწარმეტყველს ორი მაგალითის მოყვანა? იმიტომ, რომ ღრუბელსა და მტრედს შორის დიდი განსხვავებაა. ღრუბელს არ აქვს გრძნობა, არც გონი და არც დამოუკიდებლად მოქმედების უნარი. ღრუბელს ქარი ამოძრავებს. ქარი რომ არა, ის უმოძრავო იქნებოდა. ტრეც კი ყოველთვის სახლი ენატრება, თავისი ბუდე და შვილები. წინასწარმეტყველი ამბობს, საკუთარი თვალით ვხედავ შინ დაბრუნებული ხალხის ორ ნაკაცო, მათ ვისაც შინისაკენ ძლიერი ქარები. პოგრომები, ანტისემიტიზმი, დევნა, შევიწროება და ჰოლოკოსტი მოერეკება. და მათაც, ვინ შინ ტრედებივით ბრუნდებიან, მონატრების, სიყვარულის გამო, რადგან აქ მათი სახლია. რვა წლის ვიყავი, როდესაც ბუხენვალდის საკონცენტრაციო ბანაკიდან გამოთავისუფლეს.
მეაქიმ ღრუბელებით მოვედი, რომელიც ჰოლოკოსტის ქარიშხალმა გადმოისროლა. ებრაელობა წარსულის, აწმყოსა და მომავლის კავშირია. წარსულის გარეშე არ იქნებოდა აწმყო. აღარაფერს ვამბობ მომავალზე. ახალ ქვეყანას ერთი სიტყვის წარმოთქმით ვერ შექმნი. ცდება, ვინც ფიქრობს, რომ ჩვენ ებრაელები კი არა, ისრაელელები ვართ, რადგან ებრაელობა და ისრაელელობა ერთი და იგივეა. כחול ולבן. זה צבע שלי. זה צבע שלי. כחול ולבן. כחול ולבן. They may look different. ისინი ერთმანეთს არ გვანან, სხვადასხვა ენებზე საუბრობენ და სხვადასხვა კულტურული გარემოდან და ქვეყნიდან მოდიან, მაგრამ მათ ყველას ერთი ოცნება აქვს, იყოს იმ დიდი ოჯახის ნაწილი, რომელსაც ისრაელი ჰქვია. ებრაული ენის გაკვეთილები ამ პროცესის აუცილებელი ნაწილია. ენა სჭირდება ყველას, ვისაც ჟურნალ-გაზეთების საკითხვა ან ტელევიზიით ახალი ამბების მოსმენა სურს. საყიდლებზე აპირებს წასვლას ან გადასახადების გადასახდელად. ეს ხალხი ბიბლიურ ენას, აბრაამის, ისააკისა და იაკობის, იესოსა და მისი მოწაფეების ენას სწავლობს. განათლებულმა ადამიანებმა გადაწყვიტეს იმ ენას დაეუფლონ, რომელზეც საჯაროდ 2000 წელი არავის ულაპარაკია. მე რომ სასწაულების მჯეროდეს ვიტყოდი, რომ ეს ერთ-ერთი უდიდესი სასწაულია. თუ სასწაულებს სახელი აქვთ ერთ მათგანს, ელიეზერ ბენ ეჰიუდა უნდა ერქვას. ბენ ეჰიუდა ლიტველი ებრაელი იყო, 12 წლის სამ, როგორც თვითონ თქვა, სიზმარი ნახა. ელვამცა გაანათა და მას სამჯერ ჩაესმა სიტყვები: მამული და ენა. ბენ ეჰიუდა მე სიზმარი მოწოდებად მიიღო. მას ებრაული ენა ბიბლიურ მიწაზე ყოველდღიურ სამეთვალო ენად უნდა აღედგინა. მაგრამ ბენ ეჰიუდა მოსკოვში, საერო გარემოში გაიზარდა და ებრაული ტრადიციები თანდათან მიივიწყა. სასწავლების დამთავრების შემდეგ მან სტიპენდია მიიღო და მედიცინის შესასწავლად პარიზში გაემგზავრა. ბენ ეჰიუდა ტუბერკულოზით დაავადდა და სწავლების გაგრძელება ვერ შეძლო. ის ბარონ როჩილს დაუმეგობრდა. ბარონმა მისი მკურნალობის ხარჯები თავის თავზე აიღო და ავადმყოფი ალჟირში გაგზავნა. ერთ საღამოს მას კვლავ ჩაესმა მამული და ენა. ბარონი როჩილდი ბენ ჰიუდას სამუშაო და დაფინანსებას დათანხმდა. ელიეზერის ჯანმრთელობა უარესდებოდა. ამის მიუხედავად ის იერუსალიმში გადასახლდა. ბენ ეჰიუდას შვილებმა მხოლოდ ებრაული ენა იცოდნენ. მის ოჯახში მხოლოდ ამ ენაზე საუბრობდნენ. ბენ ეჰიუდა ებრაული გაზეთი გამოსცა და სკოლაში, სადაც მოღვაწეობდა, ებრაული ენის სწავლება დაიწყო. ბენ ეჰიუდა ებრაული ენის 17 ტომიანი ენციკლოპედია შეადგინა. წიგნი უძველესი და მეოცე საუკუნის თანამედროვე ებრაული ენის სახელმძღვანელოა. ბენ ეჰიუდას მოღვაწეობა შევიწროების, დაცინვისა და მეუღლის ტრაგიკულად გარდაცვალების მიუხედავადაც არ შეუწყვეტი. 1922 წელს ბენ ეჰიუდას გარდაცვალებამდე ერთი თვით ადრე, ბრიტანეთის კოლონიურმა მთავრობამ ებრაული ენა პალესტინელ ებრაელთა ოფიციალურ ენად აღიარა. ბენ ეჰიუდამ თავისი მისია პირნათლად შეასრულა. ელიეზერ ბენ იეჰუდა. მან ნიადაგი მოუმზადა დიდ სასწაულს მეოცე საუკუნის მსოფლიო ასპარეზზე ისრაელის ხელახალ გამოჩენას. დოქტორი მერი ბატმოშეი, იერუსალიმის ებრაული უნივერსიტეტის ებრაული ენის აკადემიის დირექტორია. ჩვენ ბენ ეჰიუდას სახელობის ბიბლიოთეკაში შევხვდით. ბენ ეჰიუდას ალბათ უზარმაზარი სამუშაოს შესრულება მოუხდა, რათა ეს ენა სამეტყველო ენად ექცია. გვითხარით, თუ შეიძლება რა გააკეთა მან? პირველ რიგში მან ბევრი იბრძოლა. ბრძოლისათვის საჭირო ენერგიას კი ძლიერი შინაგანი რწმენა აძლევდა. ბენ ეჰიუდა მარტო არ იყო. მას გვერდში ჰყავდა ერთგული ჯარისკაცები, თანამოაზრეები და ენის მასწავლებლები, რომელთაც მასავით სწამდათ, რომ ისრაელის მიწაზე ებრაელ ხალხს ებრაულად უნდა ელაპარაკათ. ბენ ეჰიუდას ამის გამო ბევრი გაჭირვება გადახდა, მაგრამ არ გაწყდა და სხვა ინოვატორებთან ერთად მოახდინა უდიდესი სასწაული, აღადგინა ებრაული ენა. რას უწოდებთ სასწაულს? სასწაულია, როდესაც ხელს კიდებ ენას, რომელსაც მხოლოდ ლიტურგიური დატვირთვა აქვს. ამ ენას მხოლოდ რელიგიურ სასწავლებლებში, ბეთ მიდრაშებში ასწავლიან და ლოცვისთვის იყენებენ. თქვენ კი ენა ამ რელიგიური კუთხიდან ბაზარში, საწოლ ოთახსა და სამზარეულოში გაგაქვთ. სწორედ ესაა სასწაული. ისრაელისა და ებრაული ენის ხელახლა დაბადება ებრაელ ხალხს დანარჩენი ერების მსგავსად ერის ნიშანთვისებას ანიჭებს.
ისრაელის სიმდიდრე მისი ოქრო, მისივე ხალხის გული და გონება. მორწმუნე და მიზანდასახული კაცები და ქალები საკუთარ თავს იმ სასწაულის ნაწილად მიიჩნევენ, რომელსაც თანამედროვე ისრაელი ჰქვია. ეს ადამიანები იესო ნავესის ძის, იონათამისა და დავითის პირდაპირი მემკვიდრეები არიან. არის თუ არა ეს სასწაული? თუ თქვენ სასწაული მხოლოდ ზებუნებრივი მოვლენების დემონსტრაცია გონიათ, რა თქმა უნდა იტყვით, რომ არა. მაგრამ აბა, ყური დაუდეთ მსოფლიოს ყველა კონტინენტიდან ჩამოსული მილიონობით ადამიანის გულისტმას. მათ იზიდავდა მიწა, რომელიც თვალით არ ენახათ. ამიტომ მშობლიური მხარე მიატოვეს და აქ ჩამოვიდნენ. ისინი შეუდგნენ ახალ ცხოვრებას, მუშაობასა და შვილების აღზრდას, უნაყოფო მიწაზე, სადაც გამუდმებით განადგურება ემუქრებოდათ. უარი თქვეს თავიანთ ენაზე და ებრაული სწავლა დაიწყეს. და ყოველდღიური საფრთხის მიუხედავად, მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული სახელმწიფო ააშენეს. ამ მოვლენათა ლოგიკურად ახსნა ძალიან ძნელია. მაშ არის თუ არა ეს ასწაული? თქვენ გადაწყვეტთ. ფილმი გახმოვანებულია ტელეკომპანია საქართველოს მიერ. American Trademark Pictures-ი წარმოგიდგენთ. ჩვენი წელთაღრიცხვის 70 წელს რომაელთა ლეგიონებმა იერუსალიმი გადაბუგეს. ისრაელის ხალხმა მომდევნო 2000 წელი გადასახლებაში გაატარა. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ისინი შინ დაბრუნდნენ. მეოცე საუკუნეში ისრაელის ხელახალ დაბადებასა და გადარჩენას სასწაულს უწოდებენ. მათ, ვინც ამ პროცესებში მონაწილეობდნენ, სასწაულის მაგალითად საკუთარი ცხოვრება მოჰყავთ. მე გამომძიებელი ჟურნალისტი მაილ გრინსპენი ვარ. ეს ფილმი იმ ადამიანთა ამბებს მოგიყვებათ. ისრაელი, გადარჩენის სასწაული. სასწაულის ძიებაში. მაიკლ გრინსმენთან ერთად. კომპოზიტორი დევიდ აივი. ოპერატორი ილან ნახუმი. პროდიუსერი უილიამ პოლ მაკეი. სცენარის ავტორი და რეჟისორი ტომ აივი. ისრაელში 13 დღის წინ ჩემი ტელეკომპანიის დავალებით ჩამოვედი. ვიზიტის მიზანი იყო იმ დაუჯერებელი ისტორიების შესწავლა, რომელიც ისრაელში უთავლო ადამიანს ან მათ ნაცნობებს გადახდენიათ, განსაკუთრებით ისრაელის მეოცე საუკუნის ომებისას. დრომ სწრაფად გაირბინა. ისეთი გრძნობა მაქვს, თითქოს მხოლოდ ახლა დავდგი ფეხი ამ ქვეყნის მიწაზე. უკანასკნელი რეპორტაჟი უნდა მოამზადო და მივლინება დავასრულო. არ ვიცი, როგორი დასასრული ექნება ამ სიუჟეტს, თუმცა ვიცი, როგორ დაიწყება. ისრაელში სასწაულების ძიებისას ვრწმუნდები, რომ ყველაზე დიდი სასწაული თავად ისრაელის არსებობაა.
თანამედროვე ისრაელი უფრო მეტია ვიდრე ხელახლა დაბადებული ებრაული სახელმწიფო. ეს სხვადასხვა ცხოვრების წესის მქონე ხალხთა კალეიდოსკოპია, ადამიანების ენერგიათა მოზაიკა, რომელიც ერთად შეიგრა, რათა ახლო აღმოსავლეთში პირველი დემოკრატიული საზოგადოება შეექმნა. ამიტომაც ვაცხადებთ ებრაული სახელმწიფოს შექმნას ისრაელის მიწაზე. მას ახლა ისრაელის სახელმწიფო ჰქვია. ბენ გურიონი. ისრაელის სახელმწიფოს შექმნა და გადარჩენა დაუჯერებელი სასწაულია. ამ ფაქტმა გამოთქმას ყველაფრის მიუხედავად ახალი მნიშვნელობა შეძინა. მიზეზების გასარკვევად უკან უნდა დავბრუნდეთ. ჰოლოკოსტის ფერფლიდან აღმდგარი ისრაელის სულ ერთი დღისა იყო, როდესაც 12 ქვეყნის არმია დაესხა თავს. მსოფლიო ისრაელის სრულ განადგურებას მოელოდა. ისრაელს მოწინააღმდეგის შესაჩერებლად მხოლოდ ერთი ტანკი და ხუთი ქვემეხი გააჩნდა, მაგრამ მან მაინც გაიმარჯვა. როგორ? ყოველთვის, როდესაც ისრაელს თავს ესხმოდნენ, პენტაგონისა და კრემლის ლიდერები ებრაელთა გარდაუვალ მარსს წინასწარმეტყველებდნენ. 1973 წელს გადარჩენა იმდენად წარმოუდგენელი იყო, რომ პრემიერ-მინისტრი გოლდა მეიერი თვითმკვლელობას აპირებდა. კაბინეტმა მთავრობის ევაკუაციის გეგმა შეიმუშავა. სრული განადგურება გარდაუვალი ჩანდა. მაგრამ ბოლო წუთს ამერიკის პრეზიდენტმა, რომელსაც ანტისემიტად მიიჩნევდნენ, ისრაელს დახმარების ხელი გაუწოდა. ამერიკამ ისრაელს იარაღი მიაწოდა. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ საჰაერო გზით ამ რაოდენობის იარაღი არასოდეს გადაუზიდავთ. რატომ? ვესტპოინტის სამხედრო ექსპერტები ისრაელის ომებს არ სწავლობენ, რადგან ამ ომების შედეგები დაუჯერებელია. მაგრამ ანომალიური მოვლენები მხოლოდ ბრძოლის ველზე არ მთავრდება. როგორ მოხდა, რომ ებრაული ენა აღმოჩნდა ერთადერთი მკვლარი ენა კაცობრიობის ისტორიაში, რომელიც 2000 წლის შემდეგ გააცოცხლეს? რადომ გადაწყვიტა მილიონობით ადამიანმა მთელ მსოფლიოში საკუთარი სახლების დატოვება და უდაბნოში გადასახლება ახალი ცხოვრების დასაწყებად? როგორ იქცა ქვეყანა, რომლის 80% უდაბნოა, საკვებისა და ყვავილების ერთ-ერთ უდიდეს ექსპორტიორად მთელ მსოფლიოში? როგორ იქცა ისრაელი მეცნიერებაში, მედიცინასა და უახლეს ტექნოლოგიებში უდიდესი მიღწევების ცენტრად? ლოგიკური პასუხები არ არსებობს. ზოგიერთი ამას სასწაულს მიაწერს. ნუ თუ მართლა სასწაულია. როდესაც დავალების შესრულება შეუდექი, ნამდვილი სკეპტიკოსი ვიყავი. ჩემს თავს აგნოსტიკოს უწოდებდი, თუმცა სამუშაოს მაინც დავთანხმდი. მინდოდა გამეგო, არის თუ არა ამ მოვლენებში მცირეოდენი სიმართლე მაინც. აქ ყოფნისას რამდენიმე შესანიშნავ ადამიანს შევხვდი. თითოეულმა მათგანმა მიანბო ისტორია, რომელიც მათი აზრით ნამდვილი სასწაულია. ზოგიერთ ამბავს სხვა სიტყვებით ნამდვილად ვერ ახსნით. თითოეულმა ადამიანმა განსხვავებული კუთხით დამანახა სასწაული და თავად ცხოვრებაც. დევიდ იანიევი გოლანის მაღლობზე უცეულს მიუძღოდა, როდესაც აღმოაჩინა, რომ უზარმაზარ დანაღმულ ველზე იყვნენ. ახლა რა ვქნათ? ლიერი ქარი ამოვარდა და მტვრის ბუღი დააყენა. დღემდე არ ვიცი რა მოხდა. ქარი ისეთი ძლიერი იყო, რომ კინაღამ წაგვიყო. მან 25-30 სანტიმეტრის სიღრმეზე ჩამარხულ ნაღმებს მიზა გადაასალა. მათი ამოთხრა არ დაგჭირდა. ნაღმებს გვერდი აუარეთ და გზა განვაგრძეთ. ისე როგორც ებრაელთა ეგვიპტიდან გამოსვლისას წითელი ზღვაურად გაიყო, უცნაურმა ქარმა დევიდსა და მის თანამებრძოლებს სირიის დანაღმული ველიდან გამოსასვლელი გზა უჩვენა. მენიშნა დევიდ იანიევის აღიარება. მხოლოდ მოგვიანებით გავაცნობიერე, რომ თავს სასწაული გადამხდაო. ადამიანის სასწაულ წარელოდება. ალბათ ამიტომაც ვერც ხედავს, როცა სასწაული ხდება. სასწაული ზებუნებრივი მოვლენაა. ის რისი ახსნაც არ შეგიძლია. მაგრამ სასწაული ნამდვილად ხდება. ისეთი ქარი არც მანამდე ამოვარდნილა და არც შემდეგ. როგორც კი ნაღმებს მიწა მოაშორა, მაშინვე ჩადგა. იმ წამსვე მიწმარდა, როგორც შტორმის შემდეგ იცის ხოლმე. ერთმა კაცმა მითხრა, თქვენი გადასაწყვეტია დაიჯერებთ თუ არა, რომ სასწაული არსებობს. სასწაული შეიძლება იმიტომ არ გჯერა, რომ თუ სასწაული არსებობს, ესე იგი ჩვენი ცხოვრება ძირფესვიანად იცვლება. თუ დევიდის ისტორია სიმართლეა, მას უნდა ვიფიქროთ, რომ ღმერთი თითოეულ ადამიანზე ისევე ზრუნავს, როგორც მთელ ერებზე. დევიდისა და მისი თანამებრძოლების დანაღმული ველიდან გამოსვლას ომის მოგებაზე დიდი გავლენა არ მოუხდენია.
ამსასწაულ მაჯარისკაცებს სიცოცხლე შეუნარჩუნა და დაანახა მათ, რომ ღმერთი თითოეულ ჩვენგანზეც ზრუნავს. ისტორიკოსმა იუდა ნობლახმა ბრიტანული არმიის მეთაურის ვივიენ გილბერტის ისტორია მიამბა. პირველი მსოფლიო ომისას მიხმაშის კლდეებთან გილბერტის რაზმი თურქთა უზარმაზარ გარნიზონს შეებრძოლა. ბრძოლა ზუსტად იმ ადგილას მოხდა, სადაც ბიბლიის თანახმად იონათამ 30 ფილისტინელი მოკლა. იონათამის გმირობამ ფილისტინელთა ბანაკი პანიკაში ჩააგდო. ფილისტინელთა რამდენიმე ათასი გაწვრთნილი მეომარი ბრძოლის ველიდან გაიქცა. გილბერტმა ეს ბიბლიური ამბავი თურქებზე თავდასხმის წინაღამეს აიკითხა და ბრძოლის გეგმა შეცვალა. ადეკით, ადეკით. თავდასხმა, ადეკით. ახტაცებული ვარ ვივიენ გილბერტის მსგავსი ადამიანებით, რომელთაც საკუთარ ძმენაზე მინდობით შეუძლიათ რისკზე წასვლა. მე როგორ წესი, პრობლემების გადაწყვეტას რაციონალური გზით ვცდილობ. ვივიენ გილბერტმა კი მეოცე საუკუნის ბრძოლის გეგმა ბიბლიურ ისტორიაზე ააგო. ეს გეგმა მხოლოდ სასწაულის წყალობით უგანხორციელდებოდა. ერთის მხრივ გილბერტის საქციელი დაუფიქრებელ ნაბიჯად შეიძლება მოგვეჩვენოს, თუმცა ამ გეგმის ალტერნატივა პირდაპირ შეტევა უდიდეს მსხვერპლს და სავარაუდოდ დამარცხებასაც გამოიწვევდა. გამოუვალ მდგომარეობაში, რომელმაც შეიძლება ბოლო მოგვიღოს, ალბათ სწორედ წმენა ერთადერთი ლოგიკური გამოსავალი. პირველი მსოფლიო ომისას ბრიტანელთა პალესტინური კამპანია გილბერტის მსგავსი ისტორიებით ასავსე. თუმცა მე ცხობივით გამცვიფთი, როცა შევიტყვე, რომ დღე, რომელიც მითითებულია დანიელის წინასწარმეტყველებაში და რომელიც ისრაელის გათავისუფლების დასაწყის აღნიშნავს, ზუსტად ის დღე იყო, როდესაც თურქები ბრიტანეთის არმიას დანებდნენ. 1917 წელს ბრიტანელებს, რომ თურქები არ გაეძევებინათ, არც ისრაელის ხელახალ დაბადებას შეეყრებოდა საფუძველი 1948 წელს. ისტორიკოსმა იუდა ნობლახმა თქვა: ღმერთი ქმნის ისტორიას და განსაზღვრავს მომავალსაც. ადიერ ზიგის ვაჟი, ნათანი 1980 წელს ლიბანში განთავსებულ ავამპოს მეთაურობდა. უკან დასახევად ნათან ზიგსა და მის 50-მდე ჯარისკაცს 4 მილი მტრის ინტენსიური ცეცხლის ქვეშ უნდა გამოევლო. მიუხედავად იმისა, რომ 50 გვედი ჯარისკაცი 4 მილის მანძილზე მტერს მიზანში ყავდა მოღებული, ნათანის არცერთი თანამებრძოლი არ დაჭრილა. ეს ამბავი იმ ბიბლიურ ისტორიას გავდა, რომელშიც ღმერთმა თვალები დაუბრმავა ლოტის მტრებს, რათა მას დასაღობად განწირული სოდომიდან გაქცევა მოესწრო. თითქმის ყველა სასწაული, რომელიც მიამბეს ამა თუ იმ ფორმით ბიბლიაში გვხვდება. ღმერთი თითქოს გვახცენებს, რომ ის ისევე ზრუნავს ადამიანთა სიცოცხლეს და დღევანდელ ისრაელზე, როგორც მაშინ ბიბლიურ ეპოქაში. ჩემმა ვაჟმა მითხრა: მომეჩვენო, რომ ღმერთმა ხელი წამავლო. ერთი საათის განმავლობაში ჯოჯოხეთში გამომატარა და ისევ 60-ში დამაბრუნაო. ამ ამბავს სხვა ახსნას ვერ მოუძებნი. მას, როგორც სასწაულს, ისე უნდა შეხედო. 1946 წელს ეზრა იახინი თავისუფლებისთვის მებრძოლი მოზარდი იყო. ის ბრიტანელ ოკუპანტთა წინააღმდეგ პარტიზანულ ომში მონაწილეობდა. ეზრას დედა, ბიბლიური სამუელის დედის მსგავსად, ლოცულობდა, რომ მისი 16 წლის შვილი მტრებს არ დაენახათ. ეზრა მიემბო, რომ არაერთხელ ყოფილა შემთხვევა, როდესაც ის უნდა შეემჩნიათ, მაგრამ ვერ შენიშნეს. ეზრა ამოვლენებს იმით ხსნის, რომ ღმერთმა დედამისის ლოცვა შეისმინა. მე არ ვსაუბრობ სასწაულებზე, მე ვამტკიცებ, რომ არსებობს აღთქმა, დაპირება და ის მეც მეხება. სხვა ადამიანებმაც მითხეს, რომ არც მათი ლოცვები დარჩენილა უპასუხოდ. იქნებ უფრო მეც სასწაულებს, იმიტომ ვერ ხედავთ, რომ ღმერთს არ ვთხოვ და არც ველოდებით, რომ სასწაული მოხდება. გერშონ ბარკოხვი იხსენებს ამბავს, რომელსაც არავინ დაიჯერებდა ბევრ ადამიანს საკუთარი თვალით რომ არ ენახა ის. 1948 წლის ომისას ასობით არაბი ჯარისკაცი თავს დაესხა ახალგაზრდა ებრაელთა რაზმს, რომელიც სიონის მთას იცავდა. ებრაელებს ტყვეები გამოელიათ. ნათელი იყო, რომ სიკვდილი არ აცდებოდათ. გერშონის თქმით, სწორედ ამ დროს მოხდა სასწაული.
ბიჭებო, კარ ბიან. დაუჯერებელია. რა დაინახეს იორდანელმა ჯარისკაცებმა, როდესაც მაღლა აიხედეს და თავზარდაცემულებმა ყვირილი მორთეს, იბრაჰიმ, იბრაჰიმ. შემდეგ ქაურობა ზურგი აქციეს და გაიქცნენ. ეს აბრაამის სასწაულებრივი გამოცხადება იყო თუ უბრალო მირაჟი? სასწაულის იყო, რომ მტერი გაიქცა მაშინ, როცა ებრაელთა დახოცვან დატყვევება გარდაუვალი ჩანდა. ეს ამბავი არც მათ ესმით, რომლებიც იმ დილას სიონის მთაზე იდგნენ. აუხსნელი ამბავია, მაშინ ღმერთის ხელი უნდა ერიოს. ფიქრობ, რამდენჯერმე როდესაც ცხოვრებაში ძალიან გამიმართლა, იქნებ ისიც სასწაული იყო. ნე და რამდენჯერმე შევძელით ჩვენს თვალწინ მომხდარი სასწაულის დანახვა. მარგალიტ ზინათი მთელი ცხოვრება პეკინში გაატარა. მან გაიხსენა ერთი ღამე, როდესაც მის სოფელს არაბები დაეხსნენ თავს. მათ ებრაელთა დახოცვა, მათი სახლების გადაწვა და ქონების მიტაცება სურდათ. ტერორისტები სოფელში მოულოდნელად აპირებდნენ შეჭრას. უეცრად მათ წინ გოლიათ ადამიანთა ფიგურები აღიმართნენ. ამ ფიგურებმა უზარმაზარი ხმლები შემართეს. ხმლებს ცეცხლი ეკიდა და მიდამოსანათებდა. არაბები ისე შეშიდნენ, რომ იარაღი დაყარეს და ტყისაკენ გაიქცნენ. როგორ ჟურნალისტ ასეთ ისტორიების დაჯერება მიჭირს? თვითმხილველები ცოცხლები აღარ არიან. ერთადერთი მოწმეა მოხუცი ქალი, რომელსაც ეს ამბავი ბავშვობაში გაუგონია. ეს ლეგენდა არ არის, ნამდვილი ამბავია, რომელიც ბაბუაჩემმა მამაჩემს უამბო, მამაჩემმა კი მე. ეს ზეციდან მოვლენილი სასწაულია. არ ვიცით, მართლა მოევლინენ თუ არა ანგელოზები პეკინს, მაგრამ ფაქტია, ამ სოფელში მცხოვრები ებრაელები გადარჩნენ. მარგალიტის ოჯახის თავდადება, ისრაელის მიწისადმი მათი ერთგულება, ძლიერი რწმენის გამოხატულებაა. ეს კი ჩემს აღფრთოვანებას იწვევს. ავიგდორ კახალანი 1967 წელს სატანკო შენაერთის მეთაური იყო. ერთმა წამმა მისი ცხოვრება სამუდამოდ შეცვალა. კაჰალანი უდიდესი გმირია, მასთან შეხვედრა ჩემთვის დიდი პატივი იყო. მისი ისტორია თვალსაჩინო მაგალითია იმისა, რომ ადამიანი გაჭირვებისას იზრდება, რათა მომავალში უფრო დიდ მიზანს მიაღწიოს. კაჰალანი ცეცხლში გამოიზრდა. 1973 წელს ის სირიელთა არმია შეებრძოლა და გაიმარჯვა. მან ისეთი სიმამაცე გამოიჩინა, რომლის მსგავსი გოლანის მაღლობზე მებრძოლ არც ერთ ებრაელ ოფიცერს არ უჩვენებია. სინაის ნახევარკუნძულზე მიღებული ჩვილობების შემდეგ ერთი წლის განმავლობაში კაჰალანიმ არაერთ ოპერაციასა და ფიზიკურ ტკივილს გაუძლო. შემდეგ პირადი სამედიცინო დოკუმენტების შეცვალა, რათა ბრძოლის ველზე დაბრუნებულიყო. მან ეს ისრაელის სიყვარულით გააკეთა. მე კოლეჯის სტუდენტი ვიყავი, როდესაც 1973 წელს კაჰალანიმ მარტოდ-მარტომ შეაჭირა სირიელთა შეტევა. ამასობაში გოლდა მეიერმა ამერიკიდან სამხედრო დახმარება მიიღო ბრძოლის სასწორი ისრაელის მხარეს გადაიხარა. ებრაელებმა იომ კიპურის ომში გაიმარჯვეს. ეს ისტორია გვასწავლის, რომ ერთ ადამიანსაც შეუძლია ბრძოლის ბედის გადაწყვეტა. კაჰალანი თავის ქვეყანა უმაგარი თუგმირობით და დარწმენით იხსნა. კაჰალანი ღმერთს არ ადანაშაულებს იმის გამო, რომ 1967 წელს მძიმედ დაშავდა. მას სულაც არ გონია, რომ იმხანად ღმერთმა ზურგი შეაქცია, სასწაული იყო, რომ გადავრჩი. კაჰალანის მიაჩნია, რომ ღმერთმა ის იხსნა, რათა მომავალში ღმერთისავე ნები თავისი ქვეყანა გადაერჩინა. ისრაელის გმირთან საუბრის შემდეგ დავფიქრდი, რამდენად განსხვავებული იქნებოდა ჩვენი, ჩემი ცხოვრება, რომ გჯეროდეს, რომ ღმერთმა ამ ქვეყნად გარკვეული მისიით მოგვავლინა. შულა კოენი ერთ-ერთი ყველაზე მომხიბვლელი ადამიანია, რომელსაც ჩემი მივლინების დროს შევხვდი. ისტორია თუ როგორ იქცა ის ისრაელის ჯაშუშად ლიბანში, ბიბლიური დედოფალი ესთერის ამბავს გავს. მან საკუთარ უსაფრთხოებასა და კომფორტზე უარი თქვა. შულა კოენმა საკუთარი ხალხის გადასარჩენად ყველაფერი გაწირა. სად არის წერილი? გულში ღმერთს ეხოწებოდი. ღმერთო, ახლა ისრაელს კი არა, მე მჭირდება მეთქი შენი დახმარება. ექვსი შვილი ობლად დარჩება. გთხოვ ღმერთო. როცა პროკურორმა ბრძანება გასცა, მათრახები დამიშინეს.
blood. Փեխեբიდან სისხლი ზამსკდა. The blood would come from my legs. When the war როცა ომი დასრულდა, ისრაელს მაშინ გაახსენდა შულა კოიენი. შულა კოიენთან შეხვედრის შემდეგ ფიქრობდი, მეყობა და თუ არა გამბედაობა, მეც ყველაფერი გამეწერა ჩემი ხალხის გადასარჩენად. თუ არაფერს ვიღონებდი, ცხოვრება ძველებურად გაგრძელდებოდა და ამ ამბავს ჩემს მეტი ვერავინ შეიტყობდა. შულა რომ ასე მოქცეულიყო, არავინ გაამტყუნებდა, მას ოჯახი და ბავშვები ჰყავდა და პირველ რიგში მათზე უნდა ეზრუნა, მაგრამ მან წინ სამშობლო დააყენა და ასობით, შესაძლოა ათასობით ადამიანის სიკვდილისგან იხსნა. მისი ცხოვრების სეული გაკვეთილი ჩემს მეხსიერებაში დიდხანს დარჩება. მან უარი თქვა პრივილეგიებზე, სიმდიდრესა და კომფორტზე, რათა წამებული ცხოვრებით ეცხოვრა. ის მზად იყო ისრაელში მცხოვრებ ებრაელთა გულისათვის სიცოცხლე გაეწირა. შულამ თავისი ცხოვრების სასწაულების შესახებ მიაბო. ყველაზე დიდი სასწაული კი ის იყო, რომ 7 წლის განმავლობაში სასტიკ ტანჯვასა და წამებას გადაურჩა. მხოლოდ ღმერთის წმენამ მიხსნა სიკვდილისაგან. ეს კი სასწაული იყო, ნამდვილი სასწაული. ადიარი, ეზრა, გერშონი, მარგალიტი, ავიგდორი, დავითი, იუდა, შულა. თითოეულმა მათგანმა და კიდევ ბევრმა ადამიანმა თავიანთი ყველაზე ძვირფასი მოგონებები გამიზიარა და ცხოვრების ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტები გამანდო. ამას არ მოველოდი. აქ სასწაულებთან დაკავშირებული რაციონალური, მარტივი პასუხებისათვის ჩამოვედი. ნაცვლად ამისა, რაც შეულებრივ ნამდვილ ხალხს შევხვდი. მათ გასაოცარი ამბები გადახდათ თავს და ეს ამბები ნამდვილ სასწაულებად მიაჩნიათ. ამ თავგადასავლების უარყოფა ან ლოგიკურად დასაბუთება არ შემიძლია. მაგრამ მივხვდი, რომ საბოლოოდ ჩვენი ნებაა დავიჯერებთ თუ არა ამ სასწაულებს. როცა ისრაელის ყოფილ მთავარ რაბინს, ისრაელ ლაუს შევხვდი, მომეცა საშუალება სულიერი წინამძღოლისათვის რჩევა მეკითხა. როგორც რაბინი და მასწავლებელი, რას მირჩევდით? სადვეზებო ჩემი ებრაული საწყისი. დააგვირდით პირველსავე ადამიანს, რომელსაც აეროპორტში შეხვდებით. რა გაქვთ მასთან საერთო და დაინახავთ, რომ მოშიკოს, რომელიც თბილისიდან ჩამოვიდა და ჩემბოდნებს ეზიდება, და თქვენ, რომელიც ამერიკიდან ჩამოხვედით, ბევრი რამ გაქვთ საერთო. იომ კიპური. საყვირის ხმა, რომელიც როშ აშანის დადგომას გვაცნობებს. მაცა და პასეკი, წინ დაცვეთა, საქორწინო ცერემონია, კადიში. აეროპორტს რომ გამოცდებით, 20 წუთში ქალაქ იაფაში შეხვალთ. იგი იონა წინასწარმეტყველის ამბავი გაგახსენდებათ, რომელიც აღელვებულ ზღვაში ჩააგდეს. აეროპორტიდან 15 წუთის სავალზე ის ადგილია, სადაც დავითი გოლიათ შეებრძოლა. იქვეა გილბაოს მთა, სადაც მეფე საული ფილისტინელებს ებრძოდა. აგრეთვე სამსონის აკლდამა. აეროპორტიდან 10 წუთის სავალზე. აბრაამი ბეთელში. ისააკი ბეერშებაში, იაკობი ქირიათ არბაში. ბიბლია თქვენს თვალწინ ცოცხლდება. თქვენ მას ეხებით. შეგიძლიათ გულში ჩაიხუტოთ. მთელი ებრაული სამყარო თქვენს მკლავებშია, მაიკლ. თქვენ მხოლოდ თვალები გაახილეთ, ყურებს ნუ დაიხშობთ, ცოტა გულის კარიც გახსენით და მაშინვე შეიგრძნობთ. ეს იყო ერთდროულად ჩემი სულის მოგზაურობა და თანამედროვე სასწაულების ახსნის მცდელობა ჩემი წინაპრების მიწაზე. როგორც ჟურნალისტ მასწავლეს, რომ არავის უნდა მენდო, რომ ყოველი ქვის მიღმა დაბარული სიმართლე უნდა ვეძიო. მაგრამ თითოეულ ადამიანს, რომელსაც შეხვდი, გულწრფელად სწამს, რომ მას ნამდვილი სასწაული გადახდა თავს. ორი კვირის განმავლობაში ნანახისა და მოსმენილის შეჯამება ადვილი არ არის. ასეთ შთამბეჭდავ სახეებსა და საუცხო ადამიანებს ვერასოდეს დავივიწყებ. მათ მიერ გამოვლილმა თავგადასავლებმა მათივე ცხოვრება შეცვალა. ჩემი ცხოვრება კი მათი ამბების მოსმენით შეიცვალა. ჩემ სულში გაიღო სარკმელი, რომლის არსებობის შესახებ არც კი მახსოვდა. ახლა ჩემი ამოცანა, გნებავთ მოვალეობა ამ ხალხის ისტორიების ისევე გულწრფელად გადმოცემა, როგორც მათ მიამბეს. ხვალდილით მივფრინავთ. ჯერ კიდევ არ ვიცი, რით დასრულდება ჩემი რეპორტაჟი. ან საერთოდ შემიძლია თუ არა სასწავლებთან დაკავშირებით რაიმე დასმის გაკეთება. მაგრამ დარჩა კიდევ ერთი ადგილი, რომელსაც ამაღამ უნდა ვეწვიო.
It's been a long time. Didi Khania sinagogashi ar qopilvar. Faktobrivat chemi bar mitsvis shemdeg. Dres sagamos qtis msakhurebaze mimitsvies. Gadavtsqit e mesuliqavi. Tavadats mindoda misla. Es sinagoga 100 tslisa, magra qtis msakhurebis forma 1000 tselze metsi tslis. Ism soplios nebis merkutxishi mtskhoreb evreilisatvis natsnobia. მიუხედავად იმისა, რომ რელიგიური არა ვარ, შემოსვლისთანავე აქ აურობასთან რაღაც სულიერი კავშირი ვიგრძენი, რომელსაც ვერ აგიწერთ, მას მხოლოდ ვგრძნობ. გთხოვთ, გახსნათ გარადა. אשר בחר בנו מכל העמים ונתן לנו את תורתו ברוך אתה אדוני נותן התורה אמן ישם ברך אבותינו אברהם יצחק ויעקב משה ואהרן ושלמה הוא יהיה את קהל ישראל מבעד הרחמים მაშ რა არის სასწაული? ამ კითხვაზე იმდენი პასუხი მივიღე, რამდენ ადამიანსაც შევხვდი. ერთმა მათგანმა შენიშნა, სასწაულების უმრავლესობა იმ გორად ხდება, რომ შეგიძლია თავად გადაწყვიტო, დაიჯერო თუ არა. ადამიანებმა, რომელთაც საკუთარი ისტორიები მიამბეს, დარწმუნებულნი იყვნენ, რომ მათ შეემთხვათ სასწაული. იმ დროს, როცა ყველაზე მეტად უჭირდათ, როცა სასწაულის გარდა ვეღარაფერი გადაარჩენდათ, როცა მათ საკუთარი თავი განწირულად მიაჩნდათ და ყველა იმედი გადაწურული იყო. ამბებმა, რომელსაც ისინი სასწაულს უწოდებენ, ამ ადამიანთა ცხოვრება ძირფესვიანად შეცვალა. რწმენა მათთვის ისეთივე აუცილებელი გახდა, როგორც ჰაერი. რწმენა მათი ცხოვრების განუყოფელ ნაწილად იქცა. მათ იციან, ვინ არიან და რატომ მოევლინენ ქვეყნიერებას. ეს ისა არის ის ყველაზე მეტად მშურს, რადგან მეჯერაც არ ვიცი. თუმცა შესაძლოა მეტის ცოდნა არც იყოს საჭირო. შესაძლოა ყველა ჩვენგანისთვის საკმარისი იყოს ის, რაც ვიცით იმ გზის შესახებ, რომელსაც ცხოვრება ჰქვია. ბოლო ადამიანმა, რომელსაც ინტერვიუ ჩამოვართვი, გამიღიმა და მითხრა: ნუ ნერვიულობ, მაიკლ, შენ მალე მიხვდებიო. წამს, რომ თუ ნებისმიერი ჩვენგანი მონდომები და გულწრფელად ეძიებს, აუცილებლად აღმოაჩენს შეშმარიტებას, თუმცა ეს შეშმარიტება ძალიან პიროვნული იქნება და მას ჩვენი საკუთარი სასწაული ერქმევა. ხდება თუ არა სასწაული? მართლა გადახდა თუ არა ამ ხალხს სასწაული? გველოდება თუ არა სასწაული ჩვენს ცხოვრებაში? თქვენ გადაწყვეტთ. ფილმი გახმოვანებულია ტელეკომპანია საქართველოს მიერ. Thank you.
American Trademark Pictures-ი წარმოგიდგენთ. ჩვენი წელთაღრიცხვის 70 წელს რომაელთა ლეგიონებმა იერუსალიმი დაიპყრეს და გადაბოგეს. ისრაელის ხალხმა მომდენ 2000 წელი გადასახლებაში გაატარა. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ბიბლიური ერი შინ დაბრუნდა. მეოცე საუკუნეში ისრაელის ხელახალ დაბადებასა და გადარჩენას სასწაულს უწოდებენ. მათ, ვინც ამ პროცესებში მონაწილეობდნენ, სასწაულის მაგალითად საკუთარი ცხოვრება მოჰყავთ. მე გამომძიებელი ჟურნალისტი მაიკლ გრინსპენი ვარ. ეს ფილმი იმ ადამიანთა ამბებს მოგიყვებათ. ისრაელი, გადარჩენის სასწაული. სასწაულების მხარე. მაიკლ გრინსპენთან ერთად. კომპოზიტორი დევიდ აივი. ოპერატორი ილან ნახუმი. პროდიუსერი უილიამ პოლ მაკეი. სცენარის ავტორი და რეჟისორი ტომ აივი. სასწაული, ქმედება ან მოვლენა, რომელიც ბუნების კანონებს არ ემორჩილება, ღირსშესანიშნავი და საგვირველი მოვლენა. არაერთხელ სასწაულებრივად გადაურჩი სიკვდილს. ეს ნამდვილი სასწაული იყო. რელიგიური რომ იყო, გადაჭრით ვიტყოდი, რომ ეს სასწაულია. დარწმუნებული ვარ, რომ ეს სასწაული იყო. სასწაული იყო, რომ გადავრჩი. ეს სასწაული იყო, ნამდვილი სასწაული. ეს სასწაულია. სასწაულია, რომ ახლა თქვენ გელაპარაკებით. მართლა სასწაულს გავს. უდიდესი სასწაულია. არ ამგონია ასეთი ამბები ჩვეულებრივი მოვლენა იყოს. სასწაული რომ არა დღეს ეს მიწა ებრაელთა ხელში არ იქნებოდა. შეუძლებელია ცხოვრობდა ისრაელში და არ გჯეროდეს სასწაულების. ეს სასწაულების მხარეა, ნამდვილი სასწაულების ქვეყანა. ისე ჩანს, რომ აქ სასწაული ცხოვრების განუყოფელი ნაწილია. თანამედროვე ისრაელი უფრო მეტია, ვიდრე ხელახლა დაბადებული ებრაული სახელმწიფო. აქ ყოველ ნაბიჯზე სხვადასხვა ჯურის ხალხსა და ცხოვრების წესს შეხვდებით. ამ ხალხის გაერთიანებულმა ენერგიამ ახლო აღმოსავლეთში პირველი დემოკრატიული ქვეყანა შექმნა. მაგრამ აქ ისრაელის მიღწევებზე სასაუბროთ არ ჩამოვსულ ვარ. ჩემმა ტელეკომპანიამ ისრაელში იმ დაუჯერებელი ისტორიების შესასწავლად მომავლინა, რომელიც კონკრეტულ ადამიანებს ან მათ ნაცნობებს გადახდენიათ. ჩემი მიზანია გავიგო ისიც, თუ რას ფიქრობს რიგით ისრაელელი სასწაულების შესახებ. ჯერა თუ არა სასწაულის და რატომ? სასწაულის? არ ვიცი. მინდა დავიჯერო, რომ სასწაულები ხდება. ხანდახან სასწაულების მჯერა, მაგრამ ბოლო დროს ნაკლებად. მე მჯერა სასწაულების. არ მჯერა. დიახ, მე მჯერა სასწაულების, იმიტომ რომ ღმერთის მწამს. არ მჯერა იმის, რაც არ მინახავს. ჯერ არ მინახავს ის, რაც მის არსებობას დაამტკიცებდა. ის, რომ ყველაფრის მიუხედავად ისრაელი არსებობს, უკვე სასწაულია. მჯერა, რომ რაც მოსახდენია, მოხდება. მე მჯერა, რადგან თავადაც არაერთხელ გადამხდენია. სასწაულების არ მჯერო, ფიქრობ, ყველაფერი რაღაც მიზეზის გამო ხდება. მე ისრაელში ვცხოვრობ, ისრაელი კი დიდი სასწაულია. სასწაულები აღარ ხდება, სასწაულებზე მხოლოდ ლაპარაკობენ. თუ ღმერთი გწამს, სასწაულისაც უნდა გჯეროდეს. სასწაულები მუდმივად ხდება, ხანდახან მათ ვამჩნევთ, ხანდახან ვერა. ვაღიარებ, რომ არსებობს რაღაც მოვლენები, რომელთა ახსნა შეუძლებელია. თქვენს კითხვას, თქვენივე ფილმის სათაურისებს პასუხს. მე ჩემი თავის მჯერა. მე ღმერთის მჯერა. მიმაჩნია, რომ ღმერთი და სასწაული განუყოფელია. ყველაფერი სასწაულია, მაგრამ ამის დანახვა არ გსურს. ყველაფერს ისევ უყურებ, თითქოს ჩვეულებრივი ამბავი იყოს. სასწაულების იმიტომ არ მჯერა, რომ არასოდეს გადამხდენია. მე მჯერა, რომ სასწაულებში ღმერთის ხელი ურევია. ილან ნახუმი ცნობილი ისრაელელი კინემატოგრაფისტია. ის ჩვენი ფილმის ოპერატორიც გახლავთ.
სკოლაში სწავლისას არმიაში გაწოვამდე ბიძა ჩემთან ძველ იერუსალიმში მუშაობდი ტურისტულ ჯგუფებს ვაგროვებდი იქ ერთი ხეივანი იყო სადაც ხალხი უმეტესად ახალგაზრდები იკრიბებოდნენ სადილობდნენ და საუბრობდნენ ხოლმე გარშემო ბუჩქებში ყოველთვის უამრავი ნაგავი გროვდებოდა ერთ დღეს იმ ბუჩქებთან ჩავლისას მომინდა მენახა რაიდო ერთ ყავისფერ ქაღალდის პარკში რომელიც დანარჩენებისგან არაფრით გამოირჩეოდა რადომღაც იმ პარკმა მიმიზიდა არადა მიმზიდველი არაფერი ჰქონდა პირდაპირ იმ პარკისკენ გავემართე გავხსენე და დავინახე მაჯის საათი საათს ორი მავთული ჰქონდა მიმაგრებული დანარჩენ მექანიზმს გარშემო ბამბა ეხვია იმ წამსვე მივხვდი რომ ეს იყო ბომბი ესე იგი ლოგიკურად მოქცეულხართ ჩემს აქციელში არავითარი ლოგიკა არ იყო იმ ადგილას ყოველდღე დავდიოდი ის დღეს ხვებისგან არაფრით გამოირჩეოდა პოლიციის რობოტი გამოიძახეს შეამოწმეს და ნამდვილად ბომბი აღმოჩნდა მოგვიანებით შევიტყვი რომ კილო თუ კილონახევარი ტროტილი ყოფილა საგმარისია რომ მიხაურობა დაეზიანებინა დიახ საგმარისი იყო რომ ადამიანები დაშავებული იყვნენ მორწმუნე რომ იყო გადაჭრით ვიტყოდი ეს სასწაულია მეთქი თელავივის მეათე არხი ჟურნალისტები სხვა პროფესიის ადამიანთან მსგავსად კოლეგებთან საუბრისას ყველაზე კომფორტულად გრძნობთ თავს ჩვენ ერთმანეთის თითქმის უსიტყვოდ გვესმის იაკობ ელონს თელავივის ტელევიზიის მეათე არხზე ახალი ამბები მიხავს პირდაპირობისა და სიმართლის გამო ის მაყურებელში დიდი პოპულარობით სარგებლობს გადავწყვიტე სასწაულების შესახებ ჩემი კოლეგის აზრი მომესმინა მე აქ ხალხთან სასაუბროთ ისრაელისა და მის ისტორიის შესასწავლად ჩამოვედი რომ გავარკვიო რა წარმოადგენს ეს ქვეყანა ჩემი აზრით ბევრი რამ თაობებზია დამოკიდებული თუ თქვენ დიასპორიდან ხარ და ცხოვრობდით ქვეყანაში სადაც ებრაელები უმცირესობას წარმოადგენენ როგორც მაგალითად შეერთებულ შტატებში შეამჩნევთ რომ ისრაელში დაბადებულ თაობას განსხვავებული მენტალიტეტი აქვს აქაური ებრაელები ძალიან გვანან ევროპელებსა და ამერიკელებს და მოუგედებელნი არიან აინტერესებთ რა ხდება მსოფლიოს გარშემო და ბევრ ასპექტში სხვებს ბაძავენ ისინი სულაც არ გვანან იმ ებრაელებს რომელთა შესახებ ამერიკაში ხსმენიათ არის თუ არა იუდაიზმი ისრაელის მიწაზე დიახ მაგრამ მთლიანობაში ისრაელი რელიგიური სახელმწიფო არ არის ეს განსაკუთრებით ახალგაზრდა თაობას ეხება იყო ისრაელელი პირველ რიგში ნიშნავს იყო ისრაელის არმიის ჯარისკაცი ისრაელის საზოგადოებაში სამხედრო სამსახური ბევრს ნიშნავს რას ფიქრობთ ადამიანებზე რომლებიც ამბობენ რომ ესა თუ ის მოვლენა სასწაული იყო მაგალითად ადამიანზე რომელიც ყვება რომ გაცხარებული ომისას სირიელ ჯარისკაცებს 30 მეტრში ჩაუვარა ის მათ თვალნათლივ ხედავდა სირიელებმა კი რატომღაც ვერ დაინახეს ან და ადამიანზე რომელიც მეუბნება რომ სხვა ომისას აბრაამის ფიგურა გამოჩნდა და არაბთა მოიერიშე ძალებს თავზარი დასცა როცა ასეთ ამბებს გიყვებიან როგორია თქვენი პირველი რეაქცია რომ ეს ხალხი შეიშალა სულაც არა დაუჯერებელ ამბებს თითქმის ყოველ გამოშვებაში გადავცემთ მაგალითად ადამიანი ქუჩაში მიდიოდა მის გვერდით ავტობუსი აფეთქდა ის კი გადარჩა ან და მოქალაქე სადღაც რაღაცას აკეთებდა და სულ შემთხვევით გადაურჩა უბედურებას მართლა გრჩება შთაბეჭდილება რომ სასწაული აქაური ცხოვრების ნაწილია ისრაელი თავად არის სასწაული მან ყველა განსაცდელი გამოიარა შეუძლებელია იერუსალიმის ძველ ქალაქში გაიერო თელავივის ცის კაბადონს გახედო ან და დეზიგობის ქუჩაზე ზღვის ნაპირას კაფეში ყავადალიო და არ გაოცდე იმით რასაც აქ მიაღწიეს ისრაელი პატარა ქვეყანაა მაგრამ ის მსოფლიოს ლიდერია სხვადასხვა ინდუსტრიაში დანერგილი თანამედროვე ტექნოლოგიებით აგრეთვე ხელოვნებასა და მეცნიერებაში მიღწეული წარმატებებით in the arts and science AIPS technologies institute კიბოს სამალზე მუშაობენ ინსტიტუტის ორმა მეცნიერმა სულ ახლახან ნობელის პრემია მიიღო რატომ არ რომ ისრაელში უფრო მეტი სასწაული ხდება ვიდრე მსოფლიოს სხვა რომელიმე კუთხეში ისრაელში მომხდარ სასწაულებზე სასაუბროდ რაბინ ისრაელ ლაუს ვეწვიეთ ის ისრაელის ყოფილი მთავარი რაბინია ამჟამად კი თელავივის მთავარ რაბინად მოღვაწეობს რაბინი ლაუ ისრაელის ერთ-ერთი ყველაზე პატივცემული რელიგიური ლიდერია მან თელავივში საკუთარ სახლში მიიღო მე ამ ქვეყანაში მოგზაურობ ხვდები ხალხს და განუწყვეტლივე კითხები საკუთარ თავს რასაც აქვხედავ ეს ადამიანების გასაოცარი სიმამაცის კეთილგონიერებისა და სიბრძნის შედეგია თუ ღვთის ნამოქმედ არის ასწაული
I think it's a combination. ჩემი აზრით ორივე ერთად. First of all, უპირველეს ყოვლისა თუ მეოცნები არ ახარ, ვერც მებრძოლი გახდები. რომ არ აღთქმა, რომელიც ყოვლის შემძლე ღმერთმა ჩვენს უძველეს წინაპრებს, აბრაამს, ისააკსა და იაკობს მისცა, 2000 წლის განმავლობაში შინ დაბრუნებაზე არ ვიოცნებებდით. არ ვიბრძოლებდით და არც ამ ხელა მსხვერპლს გავიღებდით, რათა ჩამოსულიყავით და იერემიას წინასწარმეტყველება აგვეხდინა. 38 თავში წერია. იყოს სასოება აღსასრულსა შორის შენისა, თქვა უფალმან, და მოექსნენ ძენი შენი საზღვართა მათთა. ეს სიტყვები ჩვენს თვალწინახდა. უკვე სასწაულია, რომ ებრაელი ხალხი ამდენი ხანი არსებობს, მიუხედავად მის მიერ გამოვლილი ბრძოლებისა და ტანჯვისა, ჰოლოკოსტის ჩათვლით. თანამედროვე ისრაელზე რას მეტყვით? ისევ იდეალები და რწმენა თამაშობს გადამწყვეტ როლს, თუ სიმამაცე და სიბრძნე? ან იქნება ამ ხალხმა მტერზე უკეთ იცის ბრძოლა? ეს ხომ სასწაული არ არის? სასწაულები რომ არა, დღეს ეს მიწა ებრაელთა ხელში არ იქნებოდა. არც ისრაელის სახელმწიფო იარსებებდა და არც დღემდე მოაღწევდა. მე მწამს, რომ დავით ბენ-გურიონს ყოვლის შემძლე ღმერთმა მისცა სიბრძნე და ძალა, მდგარიყო 1948 წლის 15 მაის თელავივის როტშილდის ბულვარ 16-ში და გამოეცხადებინა ისრაელის სახელმწიფოს აღდგენა. ყველა ჩვენი ამერიკელი მეგობარი, მათ შორის პრეზიდენტი ჰარი ტრუმენი, მინისტრი მარშალი და სხვები, გვეუბნებოდნენ: არ გაბედოთ ისრაელის დამოუკიდებლობის გამოცხადება. შვიდი არაბული სახელმწიფო ერთ დღეში გაგანადგურებთო. დამოუკიდებლობის გამოცხადებამდე ორი კვირით ადრე საგარეო საქმეთა მინისტრი ბატონი შარეტი შტატებში გაემგზავრა და სახელმწიფო მდივანს გენერალ მარშალს შეხვდა. ისტორიკოსი არიელ იცხაკი იმ შფოთვარე წლებს სწავლობდა, როდესაც ისრაელის თანამედროვე სახელმწიფო დაიბადა. მას თელავივის მახლობლად ბარ ილანის უნივერსიტეტის ეზოში შევხვდით. გენერალმა მარშალმა უთხრა: ბატონო შარეტ, ისრაელის დამოუკიდებლობის გამოცხადება თვითმკვლელობაა. მაშინვე თავს დაგესხმებათ არაბთა 4-5 მძლავრი არმია, რომელიც ბრიტანელებმა და ფრანგებმა მოამზადეს. მათ დიდი რაოდენობით თანამედროვე იარაღი აქვთ. თქვენი არმია კი არაფერია. ის ერთი ჩვეულებრივი შეიარაღებული დაჯგუფებაა თურქების დროიდან შემორჩენილი ძველი იარაღით. შანსი არ გაქვთო. მარშალი სამხედრო პირი იყო. დიახ, ის გენერალი იყო და ფაქტები ზედმიწევნით იცოდა. ბატონმა შარეტმა უპასუხა: თქვენს მოსაზრებას ჩემს ხელმძღვანელს, ბენ-გურიონს გადავცემ. ბენ-გურიონმა შარეტს მიუგო: მარშალი მართალს ამბობს, შენც მართალი ხარ. ფაქტებს ვერსად გავექცევით, მაგრამ არის კიდევ რაღაც, რის შესახებაც მარშალს არ უფიქრია. ეს არის სულისკვეთება, რომელიც ებრაელი ხალხის გულიდან მოდის. მაკაბის, ბარ კახბას, იესო ნავესის ძის და დავითის დროიდან. ეს სულისკვეთება დღესაც არ დაგვიკარგავსო. ვიყურები გარშემო და ვხედავ, რომ ხალხი ისე გამოიყურება, როგორც ამერიკელები, ევროპელები, გოგონებს მოკლე კაბები აცვიათ, ბიჭებს თმები ჟელეთი უკან აქვთ გადავარცხნილი. ისინი სულ არ გვანან ხალხს, რომლებიც მისაბაც მაგალითებს ბიბლიაში ეძებენ. დიახ, მაგრამ ეს სულისკვეთება მათაც გააჩნიათ. ბევრი მიიჩნევს, რომ მეოცე საუკუნეში ისრაელის ხელახალი დაბადება და გადარჩენა ბიბლიური წინასწარმეტყველებად აღსრულებაა, რომელთა შესახებ ათასობით წლის წინ დაიწერა. არსებობს ამ მოსაზრების დამამტკიცებელი საბუთიც. მაგალითისთვის, ერთი დაუჯერებელი ფაქტი მოვიყვანოთ. 2000 წლის წინ წინასწარმეტყველ დანიელს ესიზმრა, რომ იერუსალიმს მტრისგან 1395 წელიწადში დაიხსნიდნენ. მოგვიანებით წინასწარმეტყველმა ჰაგაიმ დაამატა, რომ ნანადრი დღე ებრაული კალენდრის 19 თვის 24 დღეს დადგებოდა. ამ ორი წინასწარმეტყველის მიერ მოხსენიებული დღე 1919 წლის 9 დეკემბერს ემთხვევა. იმ დღეს, როდესაც იერუსალიმის მერმა ქალაქის გასაღები ბრიტანეთის არმიას შეაბარა, ისტორიკოსი იუდა ნობლახი ამ ფაქტს ასახსნის. ღმერთი ქმნის ისტორიას და მომავალსაც.
დღეს ხვდები ადამიანს, რომელსაც ამ საკითხზე საინტერესო ინფორმაციის მოწოდება შეუძლია. კლარენს ვაგნერი ამერიკელი მწერალი და ლექტორია. ის ისრაელში ცხოვრობს, მან რამდენიმე წიგნი დაწერა და დაწვრილებით შეისწავლა ბიბლიური წინასწარმეტყველებები, რომლებიც თანამედროვე ისრაელს ეხება. ჩვენ ერთმანეთს ძველი იერუსალიმის შუაგულში მდებარე ერთ-ერთ ისტორიულ ქრისტიანულ ტაძარში შევხვდით. რამდენიმე დღეა მოგზაურობ და ხალხს ვესაუბრები, მინდა ბოლოს და ბოლოს გავარკვიო, რა ამოძრავებს ამ ქვეყანას. ისრაელში იმაზრით ჩამოვედი, რომ ისრაელის არსებობაში ღმერთის ხელი ურევია, მაგრამ დამხვდა ხალხი, რომელიც ჩემს მოსაზრებას არ იზიარებს და ამტკიცებს თითქოს პროგრესი მხოლოდ ადამიანთა ძალისხმევის, გამბედაობის და შესაძლოა იღბლის შედეგი იყოს. ამას უფრო თანამშრომლობას დავარქმევდი. ისრაელის მიწაზე იმდენი ბიბლიური ისტორია ცოცხლდება, რომ არ მეგვირს თუ კი ადამიანი დილით იღვიძებს და გრძნობს, რომ ღმერთი სადღაც აქ არის. ეს ძალიან ბუნებრივი შეგრძნებაა. სავსებით შესაძლებელია, რომ ყველაფერში, რაც ჩვენს გარშემო ხდება, ღვთისხელი არის. ახლა იმ ისრაელებს და მსგავსები, რომლებიც ამბობენ დამემტკიცე, რომ ასეაო, გაიხსენეთ რომელიმე ბიბლიური წინასწარმეტყველება, რომელიც თქვენი აზრით თანამედროვე ისრაელში ახდა. ჩემი საყვარელი მონაკვეთია ეზეკიელის წინასწარმეტყველება თავი 19:16. ის საკმაოდ გრძელი თავია. მასში ეზეკიელი მიწას დახურებს და ღმერთის სახელით საუბრობს. ღმერთი მწუხარებით აღიფსება უნაყოფო მიწის გამო, იგი ამბობს: „ტრები მოვიდნენ და თავიანთი ღმერთები გააბატონეს. მიწა გაუტყეურდა და ხრიო კუდაბნოდ იქცაო, მაგრამ შემდეგ ამბობს: „ღმერთმა ეს მიწა მადლით აღავსო. ებრაელი ხალხი როცა დაბრუნდება, აღადგენს ძველ ადგილებს. მდელოები საქონლით გაივსება. უძველესი ქალაქები ხელახლა შენდება და ისრაელი ისეთ კეთილ დღეობაში იცხოვრებს, როგორშიც არასოდეს უცხოვრიაო. ამასაც ამბობს, ღმერთმა ისინი სხვადასხვა ხალხებს შორის გაფანტა, მაგრამ უკან დააბრუნებს. ამოაცლის სხეულიდან ქვის გულს და ცოცხალ გულს შეუდგამს და მიწას გააცოცხლებსო. ხოლო მას შემდეგ, რაც ისრაელი აღსდგება, ხალხი დახედავს მას და იტყვის: „ედემის ბაღად იქცა ის, რაც ოდესღაც უდაბური ქვეყანა იყო.“ როგორ ახსნით იმ ფაქტს, რომ ამ პატარა ქვეყანამ, რომელიც ბევრად უფრო დიდი ქვეყნებითაა გარშემორტმული, საერთოდ მოახერხა არსებობა და ომებში თავის გადანა? საინტერესო ისტორია. ისაიას წინასწარმეტყველების 66 თავში ნათქვამია: „წარმოგიდგენიათ ისეთი სასწაული, რომ ერი ერად ერთ დღეში იქცეს, რომ ხალხი ხალხად იქცეს და სიონი აღსდგესო.“ ან და იერემიას წინასწარმეტყველების 31 თავი გავიხსენოთ: „ესრეთ გოუფალმან, მომცემელმან, მზისმან ნათლად დღისა, სიმტკიცისა, თოვარისა და ვარსკვლავთ სინათლე დღამისა და მომცემელმან ღაღადებისა, ზღვასა შორის და ბგერად ღელვანი მისნი. ნუ თუ დასხრენს ჯულნი ესე პირისაგან ჩემისა, და ნათესავიცა ისრაელისაი, დასხრეს ყოფადი ნათესავად წინაშე პირსა ჩემსა ყოველთა დღეთა.“ და ვხედავთ, რომ საუკუნეთა განმავლობაში ყველაფრის მიუხედავად ებრაელი ხალხი გადარჩა. მე მჯერა, რომ ღმერთმა გადაარჩინა. გადაარჩინა როგორც წერი, რადგან ეს მიწა აბრაამს, ისააკსა და იაკობს აღუთქვა და პირობა შეასრულა. სხვა აბზაცებს გადავხედოთ, მაგალითად ისაიას 35 ლექსის პირველი თავი. ძალიან პოეტურად ჟღერს, მაგრამ ზედმიწევნი ზუსტია. მაგალითად, მთიდან ჩამონადენი წყალი მართლაც გალილეის ზღვაში ჩაედინება, შემდეგ სარწყავი არხებით იუდეას მთებზე გადადის და უდაბნოს რწყავს. ამის წყალობით დღეს ნეგევის უდაბნოში ხილი და ბოსტნეული ხარობს. თითქმის არავინ იცის, რომ ყოველდღიურად ისრაელს მსოფლიოს ყვავილების ბაზარზე 5 მილიონი ყვავილი გააქვს. მეცაც გეტყვით ტიტები, რომლითაც არაბები მაგიდებს რთავენ და რომელსაც ამსტერდამში ყიდულობენ, ნეგევის უდაბნოში ეგაზრდილი. დავუშვათ ბიბლიის წინასწარმეტყველება იმის შესახებ, რომ უდაბნო აყვავდება და მდინარე მთის კალთებზე დაეშვება. დამთხევაა, პოეტური მეტაფორაა. სინამდვილეს არ შეეფერება და ასე შემდეგ, მაგრამ ბიბლიაში სხვა ადგილებიც გვაქვს. მაგალითად, ესაიას 53 თავის 5 და 6 ლექსები, სადაც ნათქვამია, რომ ღმერთი თავის შვილებს დასავლეთიდან და აღმოსავლეთიდან მოიყვანს. ძალიან კარგი. თუ ბოლო 130 წლის ისტორიას გადავავლებ, თვალს ნახავთ, რომ ებრაელები დასავლეთიდან და აღმოსავლეთიდან მართლაც ჩამოდიოდნენ, მაგრამ კომუნისტები რუსეთის, ხოლო მარქსისტები ეთიოპიის დატოვების უფლებას არაძლებდნენ. 1991 წელს გორბაჩოვმა ებრაელებს საბჭოთა კავშირიდან წასვლის ნება დართო. საბჭოთიდან ყოველდღიურად 10,000-ობით ებრაელი ჩამოდიოდა. 10-12 თვის განმავლობაში რუსეთიდან მილიონზე მეტი ებრაელი გადმოსახლდა. მას წინასწარმეტყველება ახლდა, მაგრამ სამხრეთში ებრაელები ისევ დააკავეს. ეთიოპიის მთავრობამ ადისაბების აეროპორტში მისულ ებრაელებს განუცხადა, რომ სამშობლოში ვერ გაემგზავრებოდნენ, მიუხედავად იმისა, რომ ნებართვა აღებული ჰქონდათ. ისინი ემიგრაციას წელიწადზე მეტხანსელოდნენ. შემდეგ ერთი დღის განმავლობაში თითქმის 15,000 ადამიანი ისრაელში თვითმნავებით გადაიყვანეს. ეს ნამდვილი სასწაული იყო. ბიბლიაში ნათქვამია: „ჩრდილოეთი გაუშვებს, სამხრეთი დააკავებსო.“ სინამდვილეში წასე მოხდა. ერემია
ეს მე-16-ე თავი გავიხსენოთ, იტყვის უფალი. და არა თქვენ მერე, ცხოველარ სუფალი, რომელმან აღმოიყვანა ძენი ისრაელისანი, ქვეყნით ეგვიპტით, არამე ცხოველარ სუფალი, რომელმან აღმოიყვანა ძენი ისრაელისანი, ქვეყნისგან ჩრდილოსა. როცა წინასწარმეტყველი ამასედა, ჩრდილოეთში ებრაელები არ ცხოვრობდნენ. არც დატყვევებული არ ყავდათ. არც მიწები არ იყო ისეთი ხრიოგი, როგორც გასული საუკუნის მიწრულ ებრაელთა დაბრუნებისას. მსგავსი პარალელები იმდენად ბევრია, რომ შეუძლებელია ეს მხოლოდ დამთხოვად მივიჩნიოთ. რით ახსნით ამ ქვეყანაში რელიგიურ და საერო ასპექტებს შორის არსებულ დიქოტომიას? თქვენ აქ იმას იპოვით, რასაც ეძებთ. სწორედ ამაში მდგომარეობს ისრაელის უნიკალურობა. როცა აქ ჩამოვედი, ხალხი ამბობდა, რომ ეს საერო ქვეყანა იყო. რა თქმა უნდა, ამის ელემენტები არის, მაგრამ თუ ისრაელს სხვა ქვეყნებს შევადარებ, აქ მოქმედებს ეროვნული ებრაული კალენდარი, სახელმწიფო დღესასწაულები, ბიბლიურ დღესასწაულებს ემთხვევა, ყველა პარკსა და ლოზე ბიბლიის ციტატებს აწყდებით. ადგილების სახელწოდებები, დიახ, ადგილების სახელწოდებებიც ბიბლიურია, რაც ძალიან სახალიცოდ მეჩვენება. აღდგენილია უძველესი ქალაქები, ქვეყნის რიტმი ბიბლიურ რიტმს ემთხვევა. ასეთ რამეს სხვა ქვეყანაში ვერ ნახავთ. რას ნიშნავს იყო ებრაელი? ეს მხოლოდ რელიგია, ტრადიცია, საზოგადოება, ოჯახი, სამზარეულო? თუ ეთნოსი, ებრაელი ამ ყველაფრის ერთობლიობაა, მრავალფეროვნებაა. ებრაელობა ისეთივე მრავალწახნაგაა, როგორიც პრიზმა. სიტყვა ებრაელი გამოხატავს ყველა ამ შესანიშნავ გარემოებას ერთად. ახლა კი მითხარით, სად უნდა ვიპოვოთ ამ ქვეყნის გული, სული და ჭეშმარიტება? ტელევიზორს მოუყურეთ, ჩამოდით და გაიარეთ ქუჩებში, დაჯიგით კაფეში და გაესაუბრეთ ხალხს. ნახეთ დიასახლისი, რომელიც სარეცხს ფენს სახლის აივნიდან. მიაგაგუნეთ კარებზე და კითხეთ, ვინ არის, როგორ არის. ესაუბრეთ ემიგრანტებს, ესაუბრეთ ეთიოპელებს, რუსებს, პალესტინელებს. ისრაელის გული მისი ხალხია. ესა უნიკალური და განსხვავებული ადამიანების ერთობლიობა, ხალხი, რომელმაც ეს მხარე ააყვავა. ასე მიახცევთ გულამდე, ებრაელებს ხშირად ზედმეტ სახელად საბრას უწოდებენ. ეს არის ხილი კაქტუსი. ამერიკელები ეკლიან მსხალს ეძახიან. გარედან ეკლიანია, შიგნიდან კი ტკბილი. და ეს მართალია მკაცრი და პირქუში გარეგნობის მიღმა, რაც ყოველდღიური გადარჩენისთვის ბრძოლის შედეგია. ოქროს გული იმალება. თუ ისრაელს დაუმეგობრდები, ჩათვალე, რომ შენი სამუდამო მეგობარია. თქვენ ბოლო ადამიანი იყავით ჩემს სიაში, ვისთან გასაუბრებასაც ვგეკმავდი. დიდი მადლობა, კლარენს. მადლობა თქვენ. დღეს შაბათია, ებრაული შაბათი. პარასკევს დღის 3 საათიდან ისრაელში თანდათან ყველაფერს კეტავენ. მორწმუნე ებრაელები მზის შასვლისას უკვე შინ უნდა იყვნენ. მიუხედავად თანამედროვე და საერო სახელმწიფოს ყველა ნიშნისა, ქვეყანა მაინც ბიბლიური რიტმით ცხოვრობს. აქ თანამედროვეობისა და ბიბლიურ წარსულს შორის უწყვეტი კავშირია დამყარებული. არის თუ არა ეს სასწაულების მხარე? ქვეყნის რომელ კუთხეშიც არ უნდა იყოთ, გაიფიქრებთ, რომ ეს სწორედ ის ადგილია, სადაც დავითმა გოლიათი დაამარცხა, სადაც იერიქონის კედელი დაეცა, სადაც ერთხელ მზე გაშეშდა, რათა იესო ნავესისძეს ბრძოლის დასრულება შეძლებოდა, სადაც იესო მწყალზე გაიარა, ლაზარე მკვდრედი დაღადგინა და 5000 ადამიანი დააბურა. ეს ყველაფერი ნამდვილი სასწაულია, მაგრამ თანამედროვე ისრაელიც სასწაულია. ებრაელი ერი ერთადერთია, რომელიც განდევნის შემდეგ თავის მიწას დაუბრუნდა. მხოლოდ ებრაელები გადაურჩნენ სასტიკ დევნას ისეთ მძლავრ სახელმწიფოდან, როგორიც იყო სპარსეთისა და რომის იმპერიები, საბერძნეთი, ბრიტანეთი, რომელიც 300 წლის წინ შეეცადა ებრაელები თავისი კუნძულებიდან განედევნა. რუსეთი თავისი პოგრომები და, რა თქმა უნდა, გერმანია, რომელმაც 6 მილიონ ებრაელს მოუსრაფა სიცოცხლე. And yet miraculously the Jewish people seemingly tethered to the Israeli халхи ძველი წინასწარმეტყველების თანახმად გადარჩა. ისრაელის სახელმწიფო ერთ დღეში შვა ისე როგორც წინასწარმეტყველმა თქვა. უდაბური მიწა გაცოცხლდა და კეთილ დღეობამ დაისადგურა, სწორედ ისე როგორც წინასწარმეტყველებაში წერია. ძველი თელავევის შუაგულში დგას შენობა, სადაც ოდესღაც თელავევის ხელოვნების მუზეუმი იყო განთავსებული. მის შიგნით ერთი უბრალო ოთახია.
აქ ძირითადად სიმშიდეს უბევს ტურისტების ან მოსწავლეთა ექსკურსიებს თუ არ ჩავთვლით. ის არ გავს ადგილს, სადაც შეიძლება სასწაული მოხდეს, თუმცა სწორედ ამ ოთახში 1948 წლის 14 მაისს ბენ-გურიონი ფეხზე წამოდგა და აბრაამის, ისააკისა და იაკობის მიწაზე ისრაელის სახელმწიფოს აღდგენა გამოაცხადა. სახელმწიფო ხელახლა დაიბადა ერთ დღეში, სწორედ ისე, როგორც წინასწარმეტყველებმა თქვეს. ამ დღემ წერტილი დაუსვა ებრაელთა 2000 წლიან დევნილობას ბიბლიური მიწიდან. ეს დღე სასწაული იყო. იმ დღის შემდეგ ყოველი დღე, რომელსაც ებრაელები ყველა დაბრკოლების მიუხედავად კეთილდღეობაში ატარებენ, ასეთივე სასწაულია. ფილმი გახმოვანებულია ტელეკომპანია საქართველოს მიერ. American Trademark Pictures-ი წარმოგიდგენთ. ჩვენი წელთაღრიცხვის 70 წელს რომაელთა ლეგიონებმა იერუსალიმი დაიპყრეს და გადაგუკეს. ისრაელის ხალხმა მომდენო 2000 წელი გადასახლებაში გაატარა. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ბიბლიური ერა შინ დაბრუნდა. მეოცე საუკუნეში ისრაელის ხალხალ დაბადებასა და გადარჩენას სასწაულს უწოდებენ. მათვის ამ პროცესებში მონაწილეობდნენ სასწაულის მაგალითად საკუთარი ცხოვრება მოჰყავთ. მე გამომძიებელი ჟურნალისტი მაიკ გრინსპენი ვარ. ეს ფილმი იმ ადამიანთა ამბებს მოგიყვებათ. ისრაელი, გადარჩენის სასწაული. მითები თუ სასწაულები? მაიკლ გრისმენთან ერთად. კომპოზიტორი დევიდ აივი. ოპერატორი ლან ნახუმი. პროდიუსერი უილიამ პოლ მაკეი. სცენარის ავტორი და რეჟისორი ტომ აივი. ჩემმა ტელეკომპანია მარტივი დავალება მომცა. ისრაელში უნდა წავსულიყავი და შემესწავლა სასწაულები, რომელიც ამ მიწაზე მომხდარა. დავლაპარაკებოდი ხალხს, რომელიც ამბობდა, რომ სასწაული საკუთარი თვალით იხილა და დამედგინე, რამდენად შეესაბამებოდა მათი მონათხრობის სიმართლეს. ისრაელის შესახებ ბიბლიაში მოთხრობილ ამბებს უდაუჯერებთ, ეს უდაუდ სასწაულების მხარეა. მსოფლიოში არ მოიძებნება სხვა არც ერთი კულტურა და ხალხი, რომლის ისტორია და რელიგია ისე მჭიდროდ იყოს დაკავშირებული სასწაულებთან, როგორიც იუდაიზმი. ბავშვობაში ბევრი ასეთი ისტორია მისწავლია: წითელი ზღვის ორად გაყოფა, ისრაელის შვილების დასაპურებლად ციდან ჩამოცვენილი მანანა, უდაბნოში ქვიდან გადმოდენილი წყალი, ლოცვის ხმაზე დანგრეული იერიქონის კედლები, ცაზე გაშიშებული მზერა და იესო ნავესის ზეზ ბრძოლის დასრულება შეძლებოდა. დავითი, რომელმაც გიგანტური გოლიათი მოკლა. თუ ეს ისტორიები მხოლოდ ზღაპრები არ არის, შეიძლება დაუშვათ, რომ მსგავსი რამ დღესაც ხდება. მაგრამ ხდება კი. ისტორიები, რომლებსაც დღეს ვიკვლევ ბიბლიურ ამბებს გავს,
Туда уджерет халс ромасат шевхты и сам бебинам дулат мохта. Арат особит злисин арамет мелце саугунис Исраэлши. Эрти асет история зет исхилизм тазе самхадру историкосма Гершом Бар Кохва Миямбо. Ez da ujerebeli ambavi 1948 zlis omisas mohta. Chvengan marjnu Sionis mta. Ebreelta sakhamtsipo paraskev sheikna. Orshevat sagamos ebreul kvartalshi 18000 adamias alqa shemoardgas. Chvenma qolaze zlierma dajgupebam. Palmakhma ebreul kvartalshi shekhzeba gadatsqida da imave sagamos Sionis mta aigo. Дилас родился с мтазе, хути еврейли джарискаци им купебода, а та собит арабма, контршетеба замоицко. Вичебо, стумраби гвавс. Хути твоя макс. Ме окси, ме отхи, ме сами гадамча. Михари, ромгиц нодит бичебо. Шейз лево вергада урчет маграм, нам дури джарис кат себе уйди врзолот. Орц уц майнц. Ну наглоп, эс вода перемале там тардеба. Ertma jariskatsma romelsats Shimon Mordechai Rapoporti etkva, tkva. Bichebo kidev erti tqia damcha. Ek chentvisa. Man tavis mogla gadaqvida, rom ters archavardnoda khelshi. Qolaperi damtavda bichebo, qolaperi damtavda. Rat shegvezlo qolaperi gavaketet. Rodesats arabebma dainakhes rom shola shetsqda, shezdakhes. Davkhotsot ebraelebi. Isini mati samalavisken daizrnen. Mereki guetsrat qvirili mortes. Ибрахим, Ибрахим, Ибрахим. Чуенебурат Абрахамс нишнавс. Арабеб масионис мтазурги акциез да гаикцнен. Джарискацепс цармодген арконат рамохта. Бичебо, карбия. Да уджеребели. Да уджеребели. Да уджеребели. Шимон Мордехай Рапопортма, тависи Бизашвили. Ира Рапопорти Сионис Мтазе айгвана да и самбави Уамборомелиц, мас 19 лис цин Амтазе гадахта. Иквирти араби идга. Ман Шимони самбавс хури мокра. Ми уахлода дах китха. Моица, шен 19 лис цин, аки брцоди? Шимон ма ми уго, диех? Араб ма утра, да уджеребелия. Ме им арабеб шорис вигави ромлебис ткен гитевнен. Шен чеми могла гинду да меги шенни. Та Шимонс мегубрула чаму арту ахели. Мере Шимон ма китха. Тхэмде верга миги аратум га икецит. Шен ткуе бицки агар конда. Араб ма ми уго. Ра арапери даги нахаут? Шимон ма мхреби ай чеча. Ну ту мартла арапери даги нахаут. Чай гид хараби да уамбу. Амбави узар мазари адамияни шесахи промели цебрел та уганда у нахаут. Хелс икну да да куйрода. Випикрет ромес Абраами иго ткуени патриархи да мама. Шевшинди да гавикецит. Утхра арабма. Да уджеребелия. Эс самбави им адамиенепсац аржжерат ромлебиц бцолаши мноцлеобнен. Эс аухснани мавленаа. Зетисхилиз мтазе кидев ерт адамиан шевхти. Ади Эрзеги Исраэлис телевизиис ерт-ერთი пионери иго. Сионистебиса да модернистебис დაპირისპირებაში ман скандалурат гаитква сахели. Сионисებს სწამთ რომ ისრაელის მიზა ღვთისგან ბოძებული მემკვიდრეობაა და მისი საზღვრები ღმერთმა 2000 წლის წინ დაადგინა. მოდერნისტები საკუთარ თავს რეალისტებს უწოდებენ. მათი აზრით ამ მიწაზე პალესტინისა და ისრაელის სახელმწიფოებმა გვერდიგვერდ უნდა იარსებონ. ადი ერი ჩვენი შეხვედრა ერთი თვის თავზე კიბოთი გარდაიცვალა. თქვენ თავად ან თქვენი ოჯახის რომელი მეწევს თუ გადაგხდენიათ ისეთი ამბავი, რომელსაც სასწაულს და არქმევდით. ჩემს ერთ-ერთ შვილს ფანტასტიკური ამბავი გადახდა.
ის გოლანის ბატალიონში მსახურობდა. ბატალიონი ისრაელის არმიის ცნობილი სამხედრო ქვედანაყოფია. შემიშვიდა ლიბანში, ჩვენს ერთ-ერთ ციხესიმაგრეში იდგა. როდესაც ისრაელის არმია ლიბანიდან გამოვიდა, ბატალიონს კვლავი ციხესიმაგრეში დარჩენა დაავალეს. დიახ, მეთაურო, გასაგებია. მეთაურ, შენთან ლაპარაკი უნდა, ნათან. მეთაურის თანაშემწე გისმენთ. 15 წუთზე მეც ვერ გავძლებთ. დიახ, სერ, ახლა ვეუკან დავიხევთ. მომისმინეთ, ახლა გეტყვით რა უნდა ვქნათ. აქედან მივდივართ, იარაღისა და აუცილებელი ნივთების გარდა ყველაფერი დატოვეთ. სანამ ბაზამდე მივახსებთ, 4 კილომეტრიანი ჯოჯოხეთი უნდა გავიაროთ. მიმოიხედეთ გარშემო. თუ არ გვინდა არაბებმა ცოცხლად შეგჭამონ, სხვა გამოსავალი არ გვაქვს. სწრაფად უნდა წავიდეთ. ექიმო, თქვენ რას იზამთ? არაფერი მიშავს. ნუ ნაღლოთ, გამოკვებით. ძალიან კარგი, მაშ მომყევით. ჩვენიანები არიან. დარწმუნებული ხარ? დიახ, რაზ მზიგი მოუძღვება. შემოუშვიდა წყალი მოუტანეთ, სწრაფად. სწრაფად. ოჩახ, ბიჭებო. არავის არაფერი დაშავებია. ფეხიც კი არავის ურძვია. არც არავინ დაჭრილა. შვილი მიყვებოდა, თითქოს ღმერთმა ქოჩორში ხელი წამავლო. ერთი საათის განმავლობაში ჯოჯოხეთი გამომატარა. და უკან 64-ში დამაბრუნა. და მერე გამომაღვიძაო. ამას სხვა ახსნას ვერ მოუძებნი. მას როგორც სასწაულს, ისე უნდა შეხედა. თქვენი აზრით, აქ სასწაულები დღესაც ხდება? მე ვფიქრობ, რომ სასწაულები ყოველ დღე და ყველგან ხდება. თავარია, თვალები გაახილო და გულის კარები გახსნა. ის ფაქტი, რომ ჩვენ წარმატებას მივახციეთ, რომ ცოცხლები ვართ და ჩვენი ერი ამ ადგილას აღორძინდა, სასწაულია. სასწაული, რომელიც დაუსრულებლად გრძელდება. This is Galilee. ეს გალილეია. ისრაელის უმშვენიერესი მხარე. ქრისტიანებისთვის ეს ის ადგილია, სადაც იესო გაიზარდა. ქორწილის სასწყალი ღვინოდ აქცია და აბურა 5000 კაცი. გაიარა წყალზე. მაგრამ ორი ისტორია, რომელსაც დღეს ვიკვლევ, ბიბლიური არ არის. ეს დაუჯერებელი ამბები მეოცე საუკუნეში მოხდა. მიუხედავად იმისა, რომ ისრაელის სახელმწიფო მხოლოდ 1948 წელს აღდგა. ამ ადგილას ბიბლიის ეპოქიდან მოყოლებული მუდმივად ებრაელები ცხოვრობდნენ.
ამდგან ერთი ოჯახი პატარა ქალაქ პეკინში ჩვენი წელთაღრიცხვის 70 წელს მეორე ტაძრის დანგრევის დროიდან სახლობს. მარგალიტ ზინათმა 70 წელს გადააბიჯა. იგი თავისი ოჯახის უკანასკნელი წარმომადგენელია. მარგალიტი ებრაელთა საცაფლაოსთან შემხვდა. გამარჯობა მარგალიტ. რა შეგიძლიათ გვითხრათ ამ ქალაქის, განსაკუთრებით აქ მცხოვრები ებრაელების შესახებ? ეს სოფელი მეორე ტაძრის დანგრევის დროიდან ებრაულია. იერუსალიმის დაცემის შემდეგ აქ ებრაელები სხვადასხვა ადგილებიდან მოვიდნენ. ჩემი ოჯახი ერთ-ერთი იყო, ვინც ამ სოფელში წმინდათა განსასვენებელ მიწაზე დასახლდა. გზა ჩვენი ყურადღება მიიქცია ნიშნებმა, რომელიც გამოჩენილ რაბინთა, სადიკიმთა საფლავებზე მიგვითითებდნენ. სადიკიმები წმინდანები არიან. როგორც ვიცი, 1928 წელს მათ პეკინის ებრაელობა იხსნეს. რა შეგიძლიათ გვითხრათ ამის შესახებ? It was late one night. ერთხელ გვიან ღამე ჩვენი რაბინის გარდა ყველა ეძინა. Except for our rabbi. What he did not know. რაბინ მარიცოდა რომ არაბები მეზობელი სოფლიდან თავდასხმას აპირებდნენ. მათ უნდოდათ ყველა მამაკაცი ძილში დაეხოცათ. ქალები წაეყვანათ. ჩვენი სახლები გადაეცვათ და მთელ ჩვენს ქონებას დაპატრონებოდნენ. მან ამის შესახებ მოგვიანებით შეიტყო. თავდამსხმელები ჩვენ სოფელს აღმოსავლეთით მდებარე ხშირი ტყიდან მოუახლოვდნენ, რომ არავის შეემჩნია. როცა ტყიდან გამოვიდნენ, რამდენიმე მაღალი სილუეტი შენიშნეს. არაბებმა იფიქრეს, რომ ეს გუშაგები იყვნენ და გადაწყვიტეს სოფლისთვის სხვა მხრიდან მოევლოთ. ისინი სამხრეთით მდებარე კლდოვან ფერდობზე ამოვიდნენ. ფერდობის წვერს რომ მიაღწიეს, იქაც ის უზარმაზარი არსებები დახვდათ. არაბები უკან დახევას არ აპირებდნენ. მათ სოფელს გარშემო უარეს და ერთადერთი დარჩენილი გზიდან, ჩრდილოეთიდან შეეცადნენ შემოსვლას. იმ გზაზე ებრაული სასაფლაო მდებარეობდა. აქ მათ შორი მანძლიდანაც ადვილად დაინახავდნენ. მაგრამ თავდამსხმელებს სხვა გზა არ ჰქონდათ. როცა არაბები სოფლისაგენ გაიქცნენ, უეცრად მაწინ გოლიათ ადამიანთა ფიგურები აღიმართა. ამ ფიგურებმა უზარმაზარი ხმლები შემართეს. ხმლებს ცეცხლი ეკიდა და მიდამოს ანათებდა. არაბები ისე შეშინდნენ, რომ იარაღი დაყარეს და ტყისაკენ გაიქცნენ. რაბინი იეშუა მომხდარით ისეთივე გაუგნებული იყო, როგორც არაბები. იმ ღამის შემდეგ არაბები პეკინის ებრაელთა გასაზარცვად აღარ დაბრუნებულან. ასეთ ამბავს ზღაპარს უწოდებთ. ეს ისეთ ისტორიაა, რომელსაც არ იცი დაუჯერო თუ არა, თქვენ თავად თუ გჯერათ. ეს ლეგენდა არ არის. ნამდვილი ამბავია, რომელიც ბაბუა ჩემმა, მამა ჩემს უამბო, მამა ჩემმა კი მე. ეს ზეციდან მოვლენილი სასწაულია. ავინოამ გრინბერგის ბაბუა მის მიწა 10 წლის წინ შეისხიდა. იმხანად ის ჯერ კიდევ რუმინეში ცხოვრობდა. მისი ოჯახი აქ ერთი საუკუნის წინ დასახლდა. ისინი პირველები ჩამოვიდნენ და უკაცრიელ და მიტოვებულ მიწაზე მეურნეობა გააშენეს. იავნიში სასწაული 1915 წელს მოხდა. პატარა სოფელი იავნი გალილეის შუაგულში მდებარეობს. ეს არის გალილეის ზღვის სანაპიროზე. გორაკებს შორის მყუდროდ მოქცეული ტყეების, ფერმებისა და ბაღების მხარე. საუკუნეზე მეტია ჩემი ოჯახი ამ მიწებს ამუშავებს.
1915 წელს საშინელება მოხდა. უეცრად კალიათა უზარმაზარი გუნდი გამოჩნდა და იავნის მწვანე დაბიბინებულ მინდვრებს დააცხრა. იმდენად ბევრნი იყვნენ, რომ სრულად დაჩრდილეს მზის შუქი და შუა დღისას უგუნეთი სიბნელე ჩამოწვა. ვერაფერს უხერხებდით. მამა ჩემმა და სოფლის სხვა მაცხოვრებლებმა პირველ სავეთ ჰოლში მოხვედრილ ნივსტაცეს ცხელი და მინდორში გაცვივდნენ, რომ წერები გაერეგათ. სკოლიდან ბავშვები დაითხოვეს, რათა ისინიც მშობლებს დახმარებოდნენ. მათ ნაგვის ყუთების დამსახურები მოიმარჯვეს და ხმაურით ცდილობდნენ წერების დამთხობას. ზოგმა სახლიდან ცოცხი და კეტი გამოიტანა, რომ იავნის მდელოებიდან კალიები გაედევნათ, მაგრამ არაფერ მოუშველა. კალიები ნაყოფს მთელი დღე მოსრსავლებდნენ. შემდეგ ფოთლებს და მცენარის ღეროებს დაერივნენ. თუ კალიები არ მოშორდებოდნენ, ჩვენი მშვენიერი მინდორი სულ განადგურდებოდა. ეს სურათი ბიბლიურ წარღვნას გავდა. როცა დაღამდა, ყველა მსახს მიაშურა. დილამდე მეც ვეღარაფერს გავაკეთებდით. გათენებისთანავე ისევ შეეცდებოდნენ კალიების მოსპობას. ღამით ხალხმა ილოცა და ღმერთს იავნის კალიებისგან გადარჩენა სთხოვა. მზის ამოსვლისას სოფლის ერთ-ერთმა მცხოვრებმა პანჯერაში გაიხედა და უცნაური რამ დაინახა. მან თვალები მოიფშნიდა და ისევ გაიხედა. მინდორს თითქოს თოვლის თეთრი ზეწარი გადაფარვოდა. კაცი გარეთ გავიდა და მეზობლებს უხმო. მალე მთელი სოფელი ქუჩაში გამოიფინა, რომ ენახათ რა მოხდა. მინდორზე ათასობით თეთრი ყარყატი იჯდა და კალიებს მუსრსავლებდა. ამ საუცხოო ფრინველებმა სოფელი გადაარჩინეს. იმდენად ბევრნი იყვნენ, რომ თუ ერთი ყარყატი აფრინდებოდა, მიწაზე დასაჯდომად ადგილი აღარ ყოფნიდა. ყარყატები კალიებს სამი დღე ჯამდნენ, ვიდრე უკანასკნელი მათგანი არ გაანადგურეს. შემდეგ ისევე სწრაფად გაქრნენ, როგორც გამოჩნდნენ. ამის შემდეგ მიწა უფრო ბარაქიანი გახდა. მასზე არნახული მოსავალი მოდიოდა. მომდევნო სამი წლის განმავლობაში ამ მინდორზე მთელს გალილეაში ყველაზე უხვი და საუკეთესო მოსავალი მოიყვანეს. იმ დროს გალილეაში ყარყატები არ ცხოვრობდნენ. ისინი არც ასეთი რაოდენობით უხილავს ვინმეს, მაგრამ ისინი ნამდვილად მოფრიდნენ და სოფელი იხსნეს. ეს ნამდვილი სასწაული იყო. იმ დღიდან ამ ამბავს ყარყატების სასწაულს უწოდებთ. არავინ იცის, რატომ ხდება სასწაული, მაგრამ ნამდვილად ხდება. მე მჯერა, რომ ეს დასახლება სრული განადგურებისგან სასწაულმა გადაარჩინა. რაბინ ისრაელ ლაუ ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ადამიანია, რომელსაც ოდეს მე შეხვედრილვარ. ის ისრაელის ყოფილი მთავარი რაბინია. ეს კი უდიდესი პატივი გახლავთ, რომელიც ადამიანს ამ ქვეყანაში შეიძლება ზილად ხვდეს. ის, რასაც აქვხედავ, ადამიანების სიმამაცის, კეთილგონიერებისა და სიბრძნის შედეგია, თუ ღვთის ნამოქმედ არის სასწაული. უკვე სასწაულია, რომ ებრაელი ხალხი ამდენი ხანია არსებობს, მიუხედავად მის მიერ გამოვლილი ბრძოლებისა და დანჯვისა. ჰოლოკოსტის ჩათვლით. მიმაჩნია, რომ დღევანდელი ისრაელი ადამიანებისა და ღმერთის მიერ შექმნილი სასწაულია. ადამიანები, რომ მეოცნებენი არ ყოფილიყვნენ, არც მებრძოლები იქნებოდნენ. შეიძლება ასე ავხსნათ ის, თუ როგორ გადაურჩა ებრაელი ხალხი დევნილობაში გადარებულ ათასობით წელს, მაგრამ რა სიტყვით ისრაელის თანამედროვე სახელმწიფოს შესახებ, აქაც იდეალები და რწმენა თამაშობს გადამწყვეტ როლს, თუ სიმამაცე? იქნებ ებრაელმა ხალხმა მტერზე უკეთ იცის ბრძოლა. ეს ხომ სასწაული არ არის. 1948 წელს ქალაქ საფეს ურიცხვის სირიელი და ერაყელი ჯარისკაცი შემოერტყა. ქალაქში დარჩენილი მოხუცები გადარჩენისთვის ლოცულობდნენ. საფედი ებრაელთა შეერაღებულმა და ჯგუფებამ პალმახმა გაათავისუფლა. მოხუც ებრაელებს კითხეს, გჯეროდათ, რომ ამ ომს გადაურჩებოდითო? მათ უპასუხეს, რა თქმა უნდა, იმედი არასდროს დაგვიკარგავსო. ჩვენი რწმენა ორ გარემოებას ეფუძნებოდა: ბუნებრივს და სასწაულებრივს.
ბუნებრივი გარემოება ის იყო, რომ ლოცულობდით. მეფე დავითის ფსალმუნებს კითხულობდით და ვიცოდით, რომ თუ გწამს, გადარჩები კიდეც. სასწაული კი ის იყო, რომ დროზე მოხვედით ჩვენს გადასარჩენათო. სასწაული რომ არა დღეს ეს მიწა ებრაელთა ხელში არ იქნებოდა. არც ისრაელის სახელმწიფო იარსებებდა და არც აქამდე მოაღწევდა. როგორც რაბინი და მასწავლებელი, რას მირჩევთ, სადღეზებო ჩემი ებრაული საწყისი? დაიწყეთ პირველი ადამიანიდან, რომელსაც აეროპორტში შეხვდებით და ნახავთ, რომ მოშიკოს, რომელიც თბილისიდან ჩამოვიდა და ჩემოდნებს ეზიდება, და თქვენ, რომელიც ამერიკიდან ჩამოხვედით, ბევრი რამ გაქვთ საერთო. იომ კიპური, საყვირის ხმა, რომელიც როშ აშანის დადგომას გვაცნობებს, მაცა და ფესახი, წინდაცვეთა, საქორწინო ცერემონია, კადიში. აეროპორტს რომ გამოსდებით, 20 წუთში ქალაქ იაფაში შეხვალთ. იგი იონა წინასწარმეტყველის ამბავი გაგახსენდებათ, რომელიც აღელვებულ ზღვაში ჩააგდეს. აეროპორტიდან 15 წუთის სავალზე ის ადგილია, სადაც დავითი გოლიათს შეებრძოლა. იქვეა გილბაოს მთა, სადაც მეფე საული პალესტინელთა წინაპარ ფილისტინელებთან ბრძოლაში დაიღუპა. აგრეთვე სამსონის აკლდამა, აეროპორტიდან 10 წუთის სავალზე. მეფე დავითი, მეფე სოლომონი, აბრაამი, ბეთელი და ოფრა, ისააკი და ბეერშება, იაკობი და ქირიათ არბა. ბიბლია თქვენს თვალწინ ცოცხლდება, თქვენ მას ეხებით. შეგიძლიათ გულში ჩაიხუტოთ. მთელი ებრაული სამყარო თქვენს მკლავებშია, მაიკლ. თქვენ მხოლოდ თვალები გაახილეთ, ყურებს ნუ დაიხშობთ. გაიხსენეთ გულისკარი და მაშინვე შეიგრძნობთ. აბრაამის მოჩვენება ცაში, ანგელოზებით ცეცხლმოკიდებული ხმლებით, რომლებიც ღამეს სოფელს იცავდნენ, ათასობით ყარყატი, რომელთაც სოფელი კალიების შემოსევისგან იხსნეს, ჯარისკაცთა გუნდი, რომელთაც მთლის ცეცხლში უნებლად გამოაღწიეს. ეს ყველაფერი საბავშვო ზღაპრებსა და მითებს ჰგავს. თუმცა ადამიანები, რომელთაც დაუჯერებელი ისტორიები მიამბეს, ამტკიცებენ, რომ ამბები რეალურია და მათი გადამოწმება შეიძლება. ფაქტი ერთია. ხსენებული ისტორიების შემდეგ ამ ადამიანთა ცხოვრება ძირფესვიანად შეიცვალა. მაგრამ იყო თუ არა სასწაული ის, რაც მათ თავს გადახდათ, არ ვიცი. გერშონ ბარ კოხვამ სწორად შენიშნა, როდესაც ღმერთი სასწაულებს ახდენს ხანდახან მას ვამჩნევთ, ხანდახან ვერა. მთავარია სასწაულების ზევნას არ მოვეშვათო. ფილმი გახმოვანებულია ტელეკომპანია საქართველოს მიერ.
American Trademark Pictures-ից արմոգիտգենտ։ Չյենի ծլտաղրիցխի սամոց դահացալց ռոմայլ թելեգիոն էվ մա երուսալիմի դայի պրես դա գադաբուլ ես։ Իսրայելիս խաղմը մոմդեն որի ատասիցելի գադասախլ է բաշի գահադարա։ Մե որեմ սոպլիոմի շեմդեք վիբլի ուրի էլի շինդա բրունդա։ Մե ոսը սաղգուն ես իսրայելիս խելախալ դաբադե բասադա գադարչենան սասցա ուսուծո դեպեն։ Մատվին սան պրոցեսեր չի մոնածի լեովն են սասցա ուլից մագալիթաց սագութարից խորեբա մոխալտ։ Մեկ ամոմ ձիեբելի ժուրնալիստի Մայլ Գրինսպենի վար։ Ես պիլմի իմ ադամի են թահամբեպս մոգի պայբատ։ Իսրայելի, կադարչենի սասցա ուլի։ Օպերացի են տեպե։ Մայկլ Գրինսպեն թաներթատ։ Կոմպոզիտորի դևիդ Այիվի։ Օպերատորի լան նախումի։ Պրոդյուսերի Ուլիան Պոլ Մակեի։ Սենարիս ավտորի դա ռեջիսորի տոմ Այիվի։ Վիդրը վիկուլովդի խտեպատ որա սինամդուլեջի սասցավուլ է բիտական սագուտրեպիտ խտեպատ որա իսին իսրայելշի, էրդրամ ես մի ուղթի, ռոգործ ես իսասցավուլ է բիտվալշին ագլեպատ խուտեպա, իսինի ունդա եձեպա։ Գվերդիդան շեզլեպ է սասցավուլաբիկ միրոբի սանց արմավուլդինելի իղբլիս դամսախուրեպատ մոգվեջ վենոս մագրան մատվիս, վին սասցավուլի սակութարդավզը գամոս սադա ծխադի խտեպարով ադամիանի ձալից մայի սադա իղբլիս գարդա արսվոպս գիտև ռաղաց։ Դղես էրդի ասետի ամբիս մոնածիլի է որբիրոն է բասխուտելի, ամց արմոտ գնըն իստորի աշի մոլուն է բիծրի թատատ իսրայելի սազգվեպս գարետ կան միտարդա։ Բեն գուրիոնի սերտաշորիս այրոբորդի թելավ եվ իսրայելի, աթասխրա սամոզատեղս Գզավրդավում է տեսոտ բաշ շեպուլ է պից կասատար է բլատ միմ գզավր է բոդա։ Մատթան աղտնեն շվիլ է պից, սոլ է պիտա շեպար է բուլ է բի։ Աթեն ամդե խան մոգլ է պրենամ, էքսես է պից գարեշե չայի էրա, թվիտմ պրինավի դաջդա, Հանմոգլի կաչերեպի շեմդեք ռեիսման ու մեր մա ասոզդաց խրամետմա, կեզի պարիզիսկ են այիղո։ Թումցայի կարճասուլա։ Գզավրի Սարա դևինցոնի բորձը թավիսկ մար ուզիսը դա որ վաշտնարդատին խոպեպոտա, իսինի պարիշի դասասոն Աջակի, ուրադղեպիտ մոմիս մինետ, թվիտ մպրինավի չվենց խալշի է, ռայ գրձենիտ, ես իսետի շոգի իղորով միսի սիտղոբիտ գատմությեմա շե ուծլեբելի է, խոտոտ չեմ մի որի բիջիս թուալը բիմախ սենտեպա, ես մատի պիրոլի պրենա իղո, իսինի պիրոլատ Ուզից գաղ սենդարոմ, ջիվեշի սամխտրով բազիս սաշվի էդո։ Չյենիս դավղեջ էդ դա, կոգակոլը ստունուկիս կիլաշի չավագդետ։ Իմիսությունտ կենի վինավոբադագի մալատ, դի եղրատքման ունդա։ Հեիսի նոմերի ասոզած հրամբետի խուտմա պալեստինել մադահոր Կապիտան մա մուախ էրխադա աթենց կատացեպի շեսախեպ սիգնալի գա ուգզավնա, աթեն մա մաշին ու իսրել սատա սապրանք է չի ատղոբենա։ Իսրայելի սպեցամսախ ուրեպշի գանգաշի գամոցխադա։ Պրեմիր մինիստր Ռաբին սեսամբավի պարլամենտի սեսի իսեսամցնես։ Կամտացեպլեպմը մոյի տխովես թվիտ մրինավի լիվիս չգդիլու է ծանապիրոզ է, բենգազիշի դամջդարիղո։ Երդ պեմ զիմ է կալց ռոմըցած Սամետիցնու դախմարը բաշիր դեպադա թվիտ մրինավի դեն չամոսրությն է բադարդես։ Շեմդեք սացովի չահասխզդը իսև ապրինտն են։ Ամջերատ ուգան դաշի, ենտե բասակ ենգա եմ արդն են։
هر شنو وی قوی زالیان گوشی ندا گوی گونا هر شی وی گوی پتکب نند تا قضا داوی خود سبادید گه گونا تویت پرین او سا پتکب نندی اخ تویتان گوی ترسرم آ پتکب نند تو گامین زره اودید تو اما سوی زمدید تو اما سوی زمدید ششی نبوله بی قوید ماد بزانه بب سوسید قدواس رو لبدید روز سگم تا سبله بگه مکره بودنه راز کتنبدید როგორ სებრაელი, რას გწნობდით? სიბრაზეს. ვიცოდი, რომ ორი მათგანი გერმანელი იყო. აქცენტით მივხვდი, რომ ერთ-ერთი გამტაცებელი, რომელიც კაბინაში იმყოფებოდა, გერმანელი იყო და არა არაბი. მადლობა ღმერთს, ჰოლოკოსტი არ გამომივლია, მაგრამ მთელი ჩემი ოჯახი, ჩემი მშობლები, და-ძმები, ჩემი ბებია და ბაბუა, ყველა ჰოლოკოსტს შეეწირა. იმის წარმოდგენა, რომ დღეს ორ გერმანელს შეიძლება ჩვენს დავეხოცეთ, საშინელ განწყობაზე მაყენებდა. ენტებე, უგანდა, გადაცების მეორე დღე, დილის 3:15. ისინი უგანდაში დასხდნენ. Jerusalem მთავრობის პრეს-ცენტრი დილის 4:12. უგანდაში ისრაელის ხომ უგანდასთან დიპლომატიური ურთიერთობა არ აქვს. მართალი ბრძანდებით საგარეო საქმეთა მინისტრი საფრანგეთის დახმარებით უგანდის ლიდერ ამითან დაკავშირებას ცდილობს. გარეთ რომ ადი ამინი დავინახეთ გაგვიხარდა. ვიცოდით რომ ის ისრაელის მეგობარი იყო. მის გარშემო რამდენიმე არაბი შევნიშნეთ. მივხვდით რომ ოპერაციას ისინი ხელმძღვანელობდნენ. მაგრამ ვიფიქრეთ რომ მეორე თვით ბრინავს გამოგვიყოფდნენ. პარიზში გავემგზავრებოდით და ყველაფერი ამით დასრულდებოდა. მე თქვენი დახმარება მსურს. მაგრამ თქვენი ხმარ გავიგონო. ძალიან ძველ და ბინძურ ტერმინალში მოგვათავსეს. ძველი სკამები მოგცეს. თვითონ ჩვენს გარშემო დადგნენ. მივხვდით, რომ ტყვეები ვიყავით. ზოგიერთ მაყურილი და ტირილი დაიწყო. იმიტომ, რომ ბევრმა მხოლოდ მაშინ გაიაზრა, რა ხდებოდა. ადგილიდან არ დაიძრათ. დახმა არავინ ამოიღოს. გაჩუმდები თუ არა? Sarah and the other passengers were worried that the deal was only beginning. Tuesday, June 29th, terrorists attacked the airport. მგზავრების და ეკიპაჟის სანაცვლოდ მათ ისრაელის ციხეში მყოფი 53 და ევროპის სხვადასხვა ციხეებში მყოფი 4 მსჯავრდებული ტერორისტის გათავისუფლება მოითხოვეს. თუ ამ მოთხოვნას 48 საათში არ დააკმაყოფილებდნენ, თვითმფრინავისა და მგზავრების საფეთქებით იმუქრებოდნენ. ალბათ სახლიდან მოწყვეტილად გრძნობდით თავს. მთელი კვირა ვფიქრობდით. ისრაელთან ახლოს რომ ყოფილიყავით, იქნება არმიას გადავერჩინეთ, მაგრამ იმ სიშორეზე ვერც კი ვიოცნებდით, რომ ისრაელიდან ვინმე ჩვენს დასახმარებლად ჩამოვიდოდა. შევეცადეთ ციხის ცხოვრება შევჩეროდით. 250 ადამიანს შორის ისრაელელებმა ერთად მოვიყარეთ თავი. ერთმანეთს ებრაულად ვესაუბრებოდით. ჩვენ შორის ბევრი ფრანგი და ბევრი ამერიკელი იყო. ეს უგანდა. ეს ენტებე. ეს ტბა ვიქტორია. ეს კი კენია. ესე იგი ვიქტორია უნდა გადავცურო და სამშვიდობოს გავალთ. მეც ვურ ვარ ვიცი, ებრაელები ერთმანეთს იმიტომ დაუახლოვდით, რომ ერთენადე საუბრობდით თუ არა. მიჭირს ამის აღწერა, მაგრამ როცა განსაცდელში ხარ, გინდა რომ გვერდით შენი ძმები გყავდეს. იმ წუთას ჩვენ ერთმანეთი ძმები და დები ვიყავით. ზოგიერთი ჩვენგანი მორწმუნე იყო. ისინი მუდმივად ლოცულობდნენ. მათი მშურდა. მეც მინდოდა მათსავით მელოცა, მაგრამ ერთ დღეში ცხოვრების წესს ვერ შეიცვლი. თანაც ორი შვილისთვის უნდა მიმეხედა. უფროსი რონი ავად გახდა, ძალიან ავად. მაღალი სიცხე ჰქონდა. ტერორისტებს შორის ერთი ექიმი იყო, რომელმაც მისი საავად მყოფოში გაგზავნა და აპირა, მაგრამ უფლება არ მივეცით. მადლობა ღმერთს. უმცროსი ვაჟი ბენი ძალიან შეშინებული იყო იმით, რაც გარშემო ხდებოდა. თქვენ თუ გეშინოდათ? რა თქმა უნდა, მაგრამ ბავშვების მოვლას გულს ვაყოლებდი. Иерусалиме, Кнесетის პრეს-ცენტრი. ისრაელის მთავრობამ გადაწყვიტა ძევლების გასათავისუფლებლად ენტებეში მოლაპარაკებები დაიწყოს. შევთანხმდით, რომ პატიმრებს გავათავისუფლებთ.
Terroristებთან მოლაპარაკებები დროის მოგების მიზნით დაიწყო. ამ დროს სამხედროები წარმოუდგენელ გეგმას აწყობდნენ. მათ 2400 მილის დაშორებით სამშობლო ოპერაცია უნდა ჩაედარებინათ. ჩიკიშან EMC 130-ის პილოტი იყო, რომელმაც სამშობლო ჯგუფი ენტებეში გადაისროლა. როდესაც ეს გეგმა წამოაყენეს, მისი განხორციელება ბევრ საეჭვოდ მოეჩვენა. ნუ თუ თავიდანვე ფიქრობდით, რომ ამ ამოცანის შესრულება შეუძლებელი იყო, დარწმუნებულები ვიყავით, რომ მოვახერხებდით. ვერავინ წარმოიდგენდა ასეთი შეშლილებით ვაღმოჩნდებოდით და ამიტომაც ვიყავით დარწმუნებულნი. ტექნიკურად ეს ძალიან მარტივი იყო. ჩავბრინდებოდით, ხალხს ავიყვანდით და უკან გამოფრინდებოდით. დიდი ამბავი. მთავარი იყო მოულოდნელობის ეფექტით ოპერაციას საიდუმლოდ ჩავატარებდით, მძევლებს შინ დავაბრუნებდით. პრემიერ-მინისტრი რაბინი ჩვენგან ამოცანის შესრულებას მოელოდა. გულწრფელად მჯეროდა, რომ ამის განხორციელება შეგვეძლა. ორი დღე ყველამ ერთად ძალიან ცუდ პირობებში გავატარეთ. მესამე დღეს გვითხეს, რომ ჩვენივე კომფორტისათვის ხალხის ნაწილს მეორე ოთახში გადაიყვანდნენ. როგორც კი თქვენ სახელს გაიგონებთ, ნივთებს აკრებ და მეორე ოთახში გახვალთ, გასაგებია? Goldstein, that's me. Rappaport. Mr. and Mrs. Cohen. After 5-6 საათის შემდეგ მივხვდით, რომ მხოლოდ ებრაელები გახავდათ. ჩვენ შორის ჰოლოკოსტს გადარჩენილი ხალხი იყო. მათ ისე სელექციის გავლა მოუხდათ. ჩვენ კი ვინც ისრაელში დავიბადეთ, ვერასოდეს წარმოვიდგენდით, რომ ამ დღეში აღმოჩნდებოდით, თუმცა ეს ჩვენ დაგვემართა. Dream that such a thing can happen again and it happened. ხედავთ ამას. მაშინ არავინ მოვიდა და არც ახლა მოვა ვინმე. თუ თავად არ მივხვდეთ საკუთარ თავს, ჩვენს მაგერ არავინ არაფერს იზამს. 30 ივნისი, გადაცემის მეოთხე დღე. 4 შაბათი, 30 ივნისი, ტერორისტებმა არაებრაელი მგზავრების გათავისუფლება დაიწყეს. თავდაპირველად 47 კაციანი ჯგუფი გაუშვეს, შემდეგ დარჩენილი 101 ადამიანი. Air France-ის რეისი 119-ის კაპიტანმა და ეკიპაჟმა დანარჩენი მგზავრების გარეშე წასვლაზე უარი განაცხადეს. მიამ მგზავრების სიცოცხლეზე ვაგე პასუხს, თითოეული მათგანის სიცოცხლეზე, რა საჭიროა განცალკევება. მათი ბედი თქვენს ხელში არ არის. ეკიპაჟმა გადაწყვიტა ებრაელთა ბედი გაეზიარებინა, როგორიც არ უნდა ყოფილიყო ის. ას ხუთი ებრაელი და ისრაელელი მგზავრი იარაღის ქვეშ ენტებეს ტერმინალში დარჩა. სანამ Air France-ის მძევლები გადარჩენაზე ფიქრობდნენ, ისრაელი სამაშველო ოპერაციას ამზადებდა. მხოლოდ ერთი რამ გვაფიქრებდა. ხომ შეიძლებოდა ვინმეს გაეგო, რომ მიუფრინავდით, ან ჩვენი მიახლოება ეგრძნო, ან და უბრალოდ დაღამებისთანავე ასაფრენ-ბილებზე განათება გამოერთო. შარმ ელ-შეიხიდან საიდანაც აუფრენდით, 7 საათი და 30 წუთი უნდა გვეფრენა. წარმოიდგინეთ, ამ ხელა გზაზე ჩავდივარ და ბილიკი ჩაბნელებული ხვდება. მოკლედ, ღამით გაუნათებელ ბილიკზე დაჯდომაში უნდა გვევარჯიშა. ამისთვის სულ 2-3 დღე გვქონდა. შემდეგ კი ჩვენი შესაძლებლობების სამხედრო ხელმძღვანელობისათვის უნდა გვეჩვენებინა. თელე ჩვენი გამოცდილებისათვის უნდა მოგვეხმოდა, ამ ერთი ღამისთვის გაგვეხარჯა. ისრაელის სპეცრაზმის საწვრთნელი ბანაკი, გადაცემის მეხუთე დღე. ხუთშაბათი, 1 ივლისი, ისრაელის ციხეებიდან ტერორისტთა გათავისუფლებისთვის მიცემული ულტიმატუმი ამოიწურა. გამდაცებლები ვადის გაგზელებას კვირადღის 2 საათამდე დათანხმდნენ. ტერორისტებმა თქვეს, რომ თუ მათი მოთხოვნები ამ პერიოდში არ შესრულდებოდა, მძევლებს სიკვდილით დასჯიდნენ. ენტებეს სამაშველო ოპერაციას მეხის დარტყმა დაარქვეს. მზადება დაჩქარებული ტემპით გაგრძელდა. ერთ-ერთი მძევალი, დორა ბლოხი, ავად გახდა. ის კამპალას ავადმყოფოში წაიყვანეს, როგორც შემდეგ გაირკვა, ეს ტრაგიკული გადაწყვეტილება იყო. პარასკევ დღეს ბევრი ჩვენგანი თავს უდად გრძნობდა. ხალხს მუცელი ასკივდა, ხოლო საპირფარეშოში წყალი გამოილია. იდიამინი მოვიდა და გვითხრა, რომ მოლაპარაკებებმა უშედეგოდ ჩაიარა. ისრაელელები ტერორისტების გათავისუფლებას არაპირებდნენ. ამიტომ კვირას ხალხის დახოცვა დაიწყებოდა, არავინ ესოდა, ვინ იქნებოდა პირველი. 2 ივლისს გვიანღამით შიგი და არმიის სხვა პილოტები 30-ის სიმნელეში დასმაში ვარჯიშობდნენ.
anticipating the landing lights. ისინი ვარაუდობენ, რომ ენდების აეროპორტში დასაჯდომებული კი შეიძლება ჩაბნელებული დახვედროდათ. 1976 წლის 3 ივლისი, გადაცემის მე-7 დღე. მომდევნო 3 ივლისის დილას საბრძოლო ქვედანაყოფ მაღჭურვილობა და ტრანსპორტი თვითმფრინავებში ჩაგვერთეს. ბრძანება შუა დღეზე გაიცა. შეგვიძლია უფრინდეთ. თვითმფრინავები 13 საათსა და 20 წუთზე აფრინდნენ. With the planes already in the air. პრემიერ-მინისტრ რაბინმა ისრაელის კაბინეტი მთელი შემადგენლობით შეგრიფა. მათ ოპერაცია მეხის დარტყმა დაამტკიცეს. შიკისა და მის კოლეგა პილოტებს ისრაელის სპეცდანიშნულების ძალების 200 მებრძოლი და მათი აღჭურვილობა 2400 მილისეკით ტრის ტერიტორიის გავლით გადაყავდათ. ისინი არავის უნდა შეენიშნა და მით უმეტეს არავის ჩამოეგდო. შიკი და მისი კოლეგები დაბალ სიმაღლეზე დაფრენავენ, რომ რადარებს თავი არიდონ. ტბა ვიქტორიის თავზე მათ ძლიერ შტომსა და ტურბულენტურ ზონაში გავლა მოუხდათ. შტორმი სად არის? გაქრა. ეს იყო მგზავრობა ერთი მიმართულებით, უგან დასაბრუნებლად ენდებეში, ან სადმე სხვაგან საწოლი უნდა ჩაგვესხა. აფრენის შემდეგ რადიოები გამორთეთ, ოპერაცია მოულოდნელობაზე იყო გათვლილი. ამიტომ ვერ დაუშვებდით ვირმეს ჩვენი სიგნალი დაეჭირა. ეთიოპიას არც საჰაერო ძალები გააჩნდა, არც რადარები. ამიტომ ის ტერიტორიაზე მაღლა უფრინდით, რომ უფრო კომფორტულად გვეფრინა. ღამე იყო. შემდეგ გავიყავით. ენდებეში პირველი მე უნდა დამჯდარიყავი, ხოლო დანარჩენებს თავიანთი რიგის მოსვლამდე ვიქტორიის თავზე ეფრინათ. ამაღამ ღმერთზე განაკვეთით მუშაობა მოუწევს. 23 საათი და 1 წუთი. გრაფიკს მხოლოდ რამდენიმე წამით ჩამორჩენილი. შიკისი 30, ენდების აეროპორტში დაეშვა. შავი მერსედესი და ესკორტის მანქანები თვითმფრინავიდან გადმოხვდათ. ტერმინალთან მყოფმა უგანდელმა ჯარისკაცებმა უნდა იფიქრონ, რომ იდი ამინმა გვიან ღამით მძევლების მონახულება გადაწყვიტა. ეშმაკობა ჭრის. ორი უგანდელი გუშაგი მხოლოდ ტერმინალთან გადაწყვეტს მანქანების შეჩერებას. მათ იქვე კლავენ. მედესანტეებმა ტერმინალამდე დარჩენილი 40 იარდი სირბილით დაფარეს. მძევლების სამოჯლითის თავიდან ასაცილებლად სწრაფად მოქმედება იყო საჭირო. თავი ოდნავ ავწიე და დავინახე ჯარისკაცი, რომელსაც ფორმა ეცვა და ხელში დიდი იარაღი ეჭირა. ძალიან პატარა მომეჩვენა, შეიძლება იმის გამო, რომ იატაკზე ვიწექი. შემდეგ ებრაულად გვეუბნება. ხალხო, თქვენ სახლში წასაყვანად მოვედით, არც კი ვიცი, როგორ აღწერო ეს. როგორ? არ ვიცი. ჩემს წინ ფრთიანი ანგელოზი რომ დგარიყო, ისე არ გამეკვირდებოდა, როგორც ებრაულ ენაზე წარმოთქმულმა წინადადებამ გამაკვირვა. ასე ტკბილმა და ასე მშობლიურმა. სახლიდან ასე შორს ვერც კი ვიოცნებებდი, რომ ებრაულ ენას გავიგონებდი. ძველ ტერმინალში ბრძოლა სამწუთში დასრულდა. შვიდივე გამტაცებელი მოკლეს, ორი მძევალიც დაიღუპა. გარეთ უგანდელ კოლაბორაციონისტებთან ბრძოლა გაჩაღდა.
ძევლების შენობიდან თვითმფრინავში გადაიყვანეს. სამწუხაროდ სნაიპერის ტყვიამ სპეცრაზმის მეთაური იონი ნეტანიაჰუ იმსხვერპლა. ის ისრაელის მომავალი პრემიერ-მინისტრის ბენიამინ ნეტანიაჰუს ძმა იყო. დორა ბლოხი ავადმყოფი მძევალი, რომელიც კამპალის ავადმყოფაში გადაიყვანეს, მოგვიანებით იდი ამინის ბრძანებით დახვრიტეს. ენდებეში დაჯდომიდან 58 წუთში გათავისუფლებული მძევლებით სავსე თვითმფრინავი ჰაერში აფრინდა. ხმელეთზე ისრაელის არმიის მებრძოლებმა უგანდის საჰაერო ძალების მიგები გაანადგურეს, რათა უკან არავინ დადევნებოდათ. 4 ივლისს, ზუსტად 0 საათსა და 40 წუთზე, ისრაელის არმიის უკანასკნელმა თვითმფრინავმა ენტებე დატოვა. ნაირობიში დავეშვით, საწვევის ავზების შევავსეთ და შინისაკენ გამოვემართეთ. 8 საათი მოვფრინავდით. დარწმუნებულიყავით, რომ წარმატებას მიაღწევდით. დიახ, რადგან სუპერ მოტივირებულნი და საუცხოოდ მომზადებულნი ვიყავით. ამას გარდა გჯეროდა, რომ ეს გამარჯობა დამსახურებული იყო. ამ ქვეყანამ იმდენი ტანჯვა და ომი გამოიარა, რომ უსამართლობა იქნებოდა, მორიგი უბედურება დაუმართნოდა. მგონებ ღმერთმა იმ ღამეს ზეგანაკვეთით იმუშავა. რამდენი ხანი დაგჭირდათ იმის გასაზრებლად, რომ ეს ყველაფერი სიზმარი არისო? სანამ სახლში არ მივედი, შოკის მდგომარეობაში ვიმყოფებოდი. დაუჯერებელი ამბავი იყო, თავი სიზმარში მეგონა. არ მჯეროდა, რომ ეს სინამდვილე იყო. დარწმუნებული ვარ, ეს სასწაული იყო. არმიის, ოფიცრების, მფრინავების, ჯარისკაცების, მონდომების გარდა. ამ საქმეში კიდევ ვიღაცის ხელი ერია, თუმცა ამას ვერასოდეს გავიგებთ. შესანიშნავია, როცა სამხედრო მფრინავი ხარ და ადამიანების გადარჩენის საშუალება გეძლევა, შენ შენს მოვალეობას ასრულებ, როგორც სამხედრო მფრინავი და იმავდროულად ხალხს ეხმარები. დღესაც კი 30 წლის შემდეგ ამის გახსენება სიამოვნებას მგვრის. ამ ამბავმა რამდენად შეცვლა თქვენი შეხედულება საკუთარ თავსა და ზოგადად ცხოვრებაზე. მომხდარის შემდეგ ყოველდღიურ მოვლენებს სხვა თვალით შევხედე. მაშ რაში მდგომარეობს ენტებეს ასწაული? როგორ შეძლო ისრაელის არმიის 6-მა თვითმფრინავმა 2400 მილის გადაფრენა ისე, რომ არც არაბულ და არც აფრიკულ რადარებს არ დაუფიქსირებიათ? როგორ მოახერხა 4-მა გიგანტურმა C-30-მა, რომელთა ხმა ერთ მილზე ისმის, განათებულ ბილიკზე ისე უხმაურო დაჯდომა, რომ 100-მა უგანდელმა ჯარისკაცმა და 7-მა გამდაცებელმა ვერაფერი შენიშნა და ვერც გაიგონა? ენტებეს აეროპორტის კოშკზე სნაიპერები ისხდნენ. რატომ ვერავინ შეამჩნია სულ რაღაც 300 მეტრის იგი დაშვებული თვითმფრინავები? რა ძალამ დააბრმავა ისინი? ბიბლიაში ღმერთი უბრმავებს თვალებს მათ, ვისაც მისი მსახურებისათვის ზიანის მიყენება უნდა. ნუ თუ ენტებეშიც ეს მოხდა, დამთხევაა თუ არა, რომ ენტებეს ძველი ტერმინალი ებრაული სამშენებლო კომპანიის მიერ აღმოჩნდა აგებული? ამ კომპანიამ ოპერაციის ავტორებს შენობის შესახებ ფასდაუდებელი ინფორმაცია მიაწოდა. ენტებეს აეროპორტში უგანდის საჰაერო ძალების 5 რუსული წარმოების სამხედრო თვითმფრინავები იდგა, თუმცა არც ერთი მათგანი არ აფრენილა. უცნაურია, მაგრამ ახლომახლო პილოტებიც არ აღმოჩნდნენ. ეს როგორ გამოხდა? ძველ ტერმინალზე შტურმის 3 წუთზე ნაკლებ ხანს გაგრძელდა. ამ დროში 7-ვე გამდაცებელი გაანადგურეს და მძევლები გაათავისუფლეს. 7 წუთში ყველა მგზავრი C-30-ის ბორტზე იმყოფებოდა. სტრატეგიული გეგმა, სამხედრო ოსტატობა, თუნდაც იღბალი მომხდარის ასახსნელად საკმარისი არ არის. იქნებ სასწაული იყოს ერთადერთი ლოგიკური პასუხი. სასწაულის ზიებისას სულ უფრო მეტად ვრწმუნდებით, რომ თუ სასწაული ნამდვილად არსებობს, ის იმდენად პირადულია, რომ ერთი ადამიანის თავს გადამხდარ სასწაულს სხვა ვერ აღიქვამს. ენტებეს ოპერაციისას ბევრი დამკვირვებელი განსაცვიფრებული იყო მისიაში მონაწილე სამხედროთა უსაზღვრო გამბედაობით, მაგრამ თავად ჯარისკაცებს, პილოტებს
Pierre Francis ასოცდა მეცხრამეტე რეისის მგზავრებსა და ეკიპაჟის წევრებს არტოვებდა იმის განცდა, რომ მარტონი არ იყვნენ. მათ რაღაც ზებუნებრივი ძალა მხნეობას მატებდა, იქნებ ეს იყო სასწაული, ან იქნებ ღვთისწყალობა. სადაო საკითხია, მაგრამ მათთვის, ვინც ენდებეს კოშმარი გამოიარა, სიტყვებმა სასწაული და რწმენა განსაკუთრებული მნიშვნელობა შეიძინა. Თუ სასწაული არსებობს, ჩემი აზრით, ესეც იმ სასწაულთაგანი უნდა იყოს. ფილმი გახმოვანებულია ტელეკომპანია საქართველოს მიერ.